ეს ობიექტზე ორიენტირებულ პროგრამირებას ნახავთ სინტაქსურ ნაწილს, ანუ როგორ ხდება რაც ობიექტის შექმნა, რა ტიპის კლასები არსებობს და ამ შემდეგ ზოგად ნაწილს. ორი ლექცია წესთ უნდა გვეყოს ამ ყველაფერზე და იქითაკვირიდან ალბათ გადავალთ ლარაველის არჩევაზე. და ანუ ეხა რასაც ნახავთ, აი ეს ორი ლექცია უფრო ყველაზე მეტად გამოგადგება ალბათ ლარაველისთვის, იქიდან რაც ხამდე გავიარეთ. Ну, PDO როგორც თავიდან ვთქვით, უბრალოდ ინფორმით იმ სინტაქსით არ გამოიყენება არსად ლარაველში. Ну, მანამდე რა ლექციებიც ჰქონდა, ზოგადად ფორმებთან მუშაობა და სესიებთან და ასე შემდეგ, ну, პრინციპში ეგეც გამოსადეგია, უბრალოდ სინტაქსური ნაწილი ლარაველის მხარეს ცოტა მაინც განსხვავებულია. Ну, ზოგადად პრინციპები იგივე. აი ოპეს რაც შეეხება, ეს ყველაფერი რასაც ახლა და შემდეგ ლექციაზე ავხსნით, ფაქტურად იგივეა, იმიტომ რომ სხვას ამას ვეღარ გამარტივებ, რა იმის რაღაც ფუნდამენტური ისა. კაი, დავიწყოთ რაღაც მარტივი მაგალითებით, მოდი. დავიწყოთ მოდი კლასის მაგალითზე, ანუ რა არის კლასი, როგორ შევქმნათ. და საერთოდ რაში გვჭირდება? ან ზაჭთ ოპერაში გვჭირდება, მოდი ჯერ მაგით დავიწყოთ, ანუ რატო არ შეგვიძლია რომ დავხოთ ოპეს გარეშე ვიმუშაოთ. ოპეს გარეშე მუშაობა შეგვიძლია, რა თქმა უნდა, არაფერი განსაკუთრებული პრობლემა, ასე ვთქვათ, კლასები ვარ გამოვიყენოთ და ისე გავაკეთოთ საიტი, შეიძლება არც კონდეს. ენდიაში პატარა პროექტისთვის, რაღაც საიტზე რამდენიმე გვერდია და დიდი განსაკუთრებული ფუნქციონალი არ არის, შეიძლება საერთოდ ზედმეტიც იყოს ობიექტზე ორიენტირებული პროგრამის გამოყენება. ეხლა ის მაგალითად ჩვენ რა მაგალითებიც ვაკეთეთ ახამდე, დავშვეთ ქვიზი იყო და მანამდე პატარ-პატარა მაგალითები რაც ჰქონდა, ეგ რავდგეთ ეხლა და ოპერაზე გადავწეროთ ზუსტად იგივე ფუნქციონალი. შეიძლება ესეთი განცდა დაგჭირდეთ აუცილებლად, რომ უბრალოდ ორჯერ მეტი კოდი დავწერე იმისთვის, რომ იგივე რაღაცა გამეკეთებინა, რაც რაღაც ისედაც ვაკეთებით. ანუ ესეთ მარტივ და ტრივიალურ მაგალითებზე ოპერას პლუსი და სიკარგე, ასე რომ ვთქვათ, ისე თვალმოსილი ვარ ჩანს. ანუ როცა ძალიან ანუ დიდი პროექტია, ხო, რაღაც ძალიან დინამიური საიტია, რაღაც ელექტრონული კომერცია, რაღაც Amazon-ს ვაწყობთ ან eBay-ს ან რაღაცას გავს, მით უმეტეს როცა 1-ზე მეტი ადამიანი მუშაობს საიტზე, ესეთი აბსტრაქტული ცნებები, როგორც არის კლასი, ობიექტი, ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირება, ასე ვთქვია, ანუ ძალიან გვეხმარება იმაში, რომ კოდი იყოს უფრო მეტად ორგანიზებული, უფრო კარგად ჩანდეს და უშოთ რომელ ფაილში რა ფუნქციონალის კოდი წერია. და უფრო ასე ვთქვათ, ანუ გვეხმარება იმაში, რომ უფრო პატარ-პატარა მოდულებად დაიყოს თითოეული ეს ფუნქციონალი, რაც ერთი მხრივ ამარტივებს თვითონ წერის პროცესს და მეორე ძალიან ამარტივებს დებაგის პროცესს, ანუ როცა რაღაც არ მუშაობს, ანუ რაღაც გადაკეთება გვინდა, რაც უფრო პატარ-პატარა მოდულებად იქნება საიტი დაყოფილი, უფრო ადვილია შემდეგ ამ საიტზე მუშაობა, იმიტომ რომ იმ ერთ პატარა მოდულს ამოიღებ, უფრო გადაწერ ან დაასრულებ შეცდომას, ისე რომ ძალიან დანარჩენ საიტს არ ეხებ. აი ამ მოდულებად დაყოფაში და ესეთ პატარა კომპონენტებად დაყოფაში გვეხმარება ზოგადად ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირება. Ну, ძალიან ზოგადიგან, ასე ვთქვათ, რატო გვჭირდება ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირება, შეიძლება ესე აიხსნას. Ну, რა თქმა უნდა, უფრო პრაქტიკულად თქვენ რო იმუშავებთ, დავშვით ოპეს გარეშე რო აწყობთ რაღაც დიდ საიტზე, მე ოპეთი აწყობთ, ოპეთი აწყობთ იგივე საიტს, ყველაზე თვალნაცრივ ალბათ მაგით დაინახავთ, რატო არის კარგი ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირება. მაინც საბოლოო ჯამში იქამდე მიდიოდ, რომ გამოცდილება ჭირდება და მაგალი კონკრეტული რაღაც მაგალითი თუ პროდილად ხდება ამის გაგება. კაი, ნუ სინტაქსური ნაწილს რაც შეეხება, აი მაგალითად ჩვენ აქამდე რაც ვიცით, ვაკეთებთ ხოლმე ეს რაღაცას, ხო, წინა ლექციაზე მაგალითად ნახეთ, რომ რაღაც PDO ასეთ სულაც ვქმნით და ამის მე ვწერით ეს რაღაცას, ხო, new რაღაცა PDO ასეთი ფუნქცია არის, ხო, წინაზე ესე გითხარით. ჩაოლებრივი, რომელსაც რაღაც პარამეტრებს გადავცემდით, ახ რაღაც connection string-ი იყო, ხო, MySQL, რაღაც მე MySQL-ის connection string-ი დავაკეთე ამას და კიდე რამდენიმე პარამეტრი გადაეცემოდა, მაგას უბრალოდ დიდი მნიშვნელობა არ აქვს ჩვენთვის ამ კონკრეტულ მომენტში. და ეხლა მოდი აი ამ მაგალითით ესე იგი ნახოთ, როგორ უნდა გავაკეთოთ იგივე ფუნქციონალი ჩვენით, ანუ დავუშვათ ეს პიდეო არ არსებობს სიტყვაზე. ან რაღაც პიდეოსგან განსხვავებული რაღაც ფუნქციონალ ბიბლიოთეკის შექმნა გვინდა და როგორ გავაკეთებით იგივეს, რომ აი ესეთი სინტაქსით შეგვეძლოს ესეთი რაღაცის დაწერა, ანუ PDO-ს, PDO კლასის ობიექტი რო შევქმნათ.
კლასი შექმნა, მოდი სინტაქსური ნაწილი დავიწყოთ და ჩვენ წერილსაც ვიტყვით. ანუ კლასი შექმნა ხდება შემდეგი სინტაქსით. წერთ სიტყვას class, როგორც საუბრობთ ფუნქციას, ფუნქციის შექმნისას ჯერ წერდით სიტყვას function და შემდეგ ფუნქციის სახელს, აქ წერთ ჯერ class, ესეც სიტყვას, შემდეგ კლასის სახელს. და შემდეგ აი მაგალითად შევქმნათ PDO რაღაცა, ან my PDO, სიტყვაზე ესეთი კლასი. იმიტომ რომ PDO რო შევქმნა, ანუ როგორც ფუნქციის შემთხვევაში, კლასის შემთხვევაშიც ესეთი იგივე სახელით ორი კლასი ვერ შევქმნათ, ან თუ იგივე სახელით სხვა კლასი არსებობს, მაგაზე შეცდომას დაგვიბრუნოს PHP. და ამის შემდეგ მოდის ამ კლასის სტანდარტი, ხო? ჯერჯერობით ფუნქციას გავს რაღაც, ხო? ფუნქციის მაგივრად კლასი დავწერეთ, დანარჩენი, ну, ჩხილებიც ჯერჯერობით არ გვაქვს, ხო? რაღაცით გავს. ანუ ეს არის ფუნქციის სტანი და აქ შეგვიძლია შევქმნათ ცვლადები და შეგვიძლია შევქმნათ ფუნქციები. ну, ჯერჯერობით იყოს მოდი ესეც ცარიელი, ანუ ამას ქვია ესეც ცარიელი კლასი, ანუ არაფერი ფუნქციონალი ამ კლასში არ არის. და ეს უკვე ეს კოდი უკვე საკმარისია იმისთვის, რომ ამ კლასისგან ობიექტები შექმნა შეგვიძლია. ანუ ესეთი რაღაცის დაწერა ჩვენ უკვე შეგვიძლია ახლა. დრის, ესე იგი new my page. new სიტყვა new-ს დაწერა და შემდეგ კლასის სახელის დაწერა, ესე ნიშნავს, რომ ჩვენ ვქნით ამ კლასის ობიექტს. ობიექტი, აი ძალიან მარტივი განმარტება რომ მოვიტანოთ, ობიექტი არის რაღაცა ინფორმაციის ერთობლიობა, ხო, რაღაც კალათას რო ეძახით, აი ამ ცვლადს დავაკუთვნით, რაღაც კალათას, რაღაც ფუნქციები და ცვლადები იყო თავმოყრილი, ანუ აი ფუნქციების და ცვლადების ერთობლიობა, რომლის სტრუქტურა განსაზღვრული არის კლასის შიგნით. ანუ კლასი განსაზღვრავს იმას, მე ამ კლასიდან შექმნილ ობიექტს, რა ფუნქციები და რა ცვლადები უნდა კონდეს და ამ ასე იგი ფუნქციებს და ცვლადებს რა სტრუქტურა უნდა ქონდეს. ანუ იმის მიხედვით, ესე იგი რომელი კლასიდან შევქმნით ობიექტს, ანუ ამ შემთხვევაში ვქნით my რაღაცა PDO კლასიდან ობიექტს, ესე იგი ამ კლასში განსაზღვრული სტრუქტურა ექნება უკვე ამ ცვლადს. და იმის მიხედვით, ესე იგი აი აქ რა ფუნქციებს ავწერთ, შეგვიძლია რომ შემდეგ ამ ობიექტიდან გამოვიძახოთ ეს ფუნქცია ან გამოვიძახოთ ცვლადი ჩვეულებრივად, ნუ დაუბეჭდოთ ან გადავწეროთ სხვა ფუნქციას და ასე შემდეგ. ეხა ხო, ესეთ სინტაქსი ესეთია, ანუ PDO, შემდეგ წერთ ესეთ რაღაცას, ეს წინა ლექციიდანაც ვიცით უკვე ესეთ რაღაცას წერდით ხოლმე PDO სლოდიდან, მაგალითად აქ ვიძახებდით ესეთ რაღაცას, ხო, PDO სიტყვაზე API-ს ვიძახებით, ან query-ს ვიძახებით და SQL-ს გადავცემდით. ხო, ესეთ რაღაცას შევიძახებდით PDO API-ს ვიძახებდით, კი ბატონო. ვიძახებდით, ну რა, და მოკლედ ბევრი ფუნქციები იყო, რომელიც გამოძახებაც ესეთ სინტაქსით შეგვეძლო. ანუ ეს ფუნქციები, ანუ რატო შეგვეძლო ამის გამოძახება და არა დავუშვათ და სხვა ფუნქციების არ შეგვეძლო. ანუ ჩვენ რაც მოგვინდებოდა სიტყვაზე. ამ ფუნქციების გამოძახება შეგვეძლო, იმიტომ რომ ესე იგი აი ამ PDO კლასის შიგნით იყო ეს ფუნქციები აღწერილი. ანუ ამ PDO კლასს ჰქონდა ისეთი სტრუქტურა, რომ ეს სტრუქტურა გვაძლევდა საშუალებას ესეთი, ანუ შემდეგ ამ კლასიდან შექმნილი ობიექტიდან, რომელიც არის ეს ცვლად, PDO ცვლად, გამოგვეძახებინა ეს მეთოდები. და ეს ხდება შემდეგნაირად, მაგალითად, ფუნქცია რო შევქმნათ, სინტაქსი არის აბსოლუტურად იგივე, ანუ ფუნქციის გარეთ როგორც კლასის გარეთ როგორც შევქმნით ფუნქციას, უბრალოდ აი ამ მთელი სინტაქსის წინ ერთი სიტყვა უნდა დავწეროთ, მაგალითად სიტყვაზე შეიძლება იყოს ეს public-ი. ანუ სხვა რა ვარიანტებია და რა განსხვავება ამ ვარიანტებს შორის, მაგას გეტყვით. წერთ სიტყვას ესეთ public, შემდეგ დანარჩენი მოდის იგივე ამ function, დავუშვათ query. და ამ ფუნქციის სტანი მე დავუშვათ, ამას გადაეცემა რაღაც პარამეტრი, სიტყვაზე SQL-ი და ეს ფუნქცია რაღაც საკეთებს. ნუ დავუშვათ ამ SQL-ს უშვებს ბაზაში ამ ჩვენ შემთხვევაში უბრალოდ დავუშვათ ამ SQL-ს. შეგვიძლია მე სხვა რაღაცას გავაკეთებინოთ. კი ბატონო, და ეხლა აი აქედან, ესე იგი რა ხარ, ეს query ფუნქცია ამ კლასის შიგნით გვაქვს, უკვე შეგვიძლია ამ კლასიდან შექმნილი ობიექტიდანაც გამოვიძახოთ query ფუნქცია.
query ფუნქცია. ამ query-ს გადავცეთ რაღაცა select-ი დავუშვათ. და ეს უბრალოდ ეხა დაგვიბეჭდავს. მოდი ამას დავაკომენტარებ, იმიტომ რომ ამაზე გვეტყვის, რომ სინტაქსური შეცდომა არის. ეს ნამდვილი პედაგოგი კლასი არის. ეს მოიქცევა ახლა როგორც ჩვეულებრივი ფუნქცია, ანუ ჯერჯერობით კლასის განსაკუთრებულია, თქვა დანიშნულება მაინც არ ჩანს, უბრალოდ ინდექსურ ნაწილს ნახულობთ. უბრალოდ დაწერს იმ გამოიწანს ეკრანზე იმ პარამეტრს, რასაც გადაწერთ. მაგრამ ჯერ prepare-ის გამოძახება აქედან არ შემიძლია, იმიტომ რომ prepare მეთოდი ბავშვთაკაც ეს ყველი გადაეცემა, ანუ ესეთ ამ კლასის შიგნით ესეთი მეთოდი არ აქვს. ანუ ვიზახებთ undefined methods, ანუ რომელიც არ არის შექმნილი აი ამ MyPedo კლასიდან, ხო? და რომელ ხაზზე ვიზახებთ, მაგასაც გვენია 19 ხაზი. ხო, ხშირად გაიგონებთ სიტყვას მეთოდი და ფუნქცია. იდეაში ერთიგივე რაღაცაა, უბრალოდ ფუნქციის კლასის შიგნით შექმნილ ფუნქციას ეძახიან მეთოდს. ანუ მეთოდი ნიშნავს, რომ არის ფუნქცია, რომელიც კლასის შიგნით არის შექმნილი. დანარჩენი ისეთი განსხვავება არ არის ამ სიტყვას შორის და ცვლად ეძახიან property-ს. ქართულად როგორ იქნება არის property, ანუ იგივენაირად შეგვიძლია როგორც ფუნქციებს ვამატებთ, შევქნათ დავუშვათ ისევაც ქვია. ну давайте раз из query слади შევქნათ შეიძლება. რომელსაც შეიძლება აქ მივიცეთ რაღაც მნიშვნელობა, default მნიშვნელობა, ან შეგვიძლია შემდეგ რომელიმე ფუნქციიდან მივიცეთ მნიშვნელობა. გეც ნახოთ რა თქმა უნდა ახლა როგორ. ну ხო, давайте так შეგვიძლია რომ ეს ფუნქციას დავამატოთ, ანუ რამდენი ფუნქცია შეგვიძლია, რამდენი ფუნქცია გვინდა შეგვიძლია რომ შევქნათ კლასის შიგნით. ну პარამეტრების გადაცემაზე ახლა აღარ ვისაუბრებ, იგივე პრინციპი მუშაობს, შეგვიძლია default პარამეტრი, სტანდარტული პარამეტრი კონდეს, შეგვიძლია საერთოდ კონდეს პარამეტრი, ან ჩვეულებრივი ფუნქციაზე რაც ვილაპარაკეთ, მაგრამ ყველაფერი ახაც იგივე პრინციპით მუშაობს. ეს უკვე შეცდომას აღარ დააბრუნებს, მაგრამ რაც არ ფერ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ფუნქცია წარილი არ არის აკეთებს. აი, ეხლა დავუშვათ როგორ შეგვიძლია რომ აი ამ ესე იგი კლასის შიგნით შექმნილ ცვლადს დავუშვათ, მივწვდეთ ან წავიკითხეთ ინფორმაცია ან რამე სხვა მნიშვნელობა მივანიჭოთ. როდესაც ობიექტს ვქნით, ესე იგი როდესაც ობიექტს ვქნით კლასის შიგნით შექმნილ ფუნქციებში გვაქვს ესეთი სპეციალური ცვლადი, ზის ცვლადი. მოდი ახალ ფუნქციებში ვქნი. function set რომელსაც გადავცემთ რაღაც პარამეტრს და შემიძლია აქ აი ამ ფუნქციის შიგნით დავწერო ესეთი კოდი მაგალითად this. შემდეგ აი ამ რომელიმე აქ შექმნილი ერთ-ერთი ცვლადის სახელი SQL on dollars ნიშნის გარეშე და შემდეგ დავუშვათ ნიშნულობა. ეს ფუნქცია უბრალოდ მარტივი ფუნქციაა, ძალიან ერთადერთი რასაც აკეთებს, უბრალოდ აი ამ ესე იგი ცვლადის მნიშვნელობა, ამ ცვლადს აინჭებს რაღაც მნიშვნელობას, მეც არც აკეთებს. ხო, აქ შეიძლება უფრო რაღაც სრული ლოგიკაც ეწეროს, არ არის აუცილებელი რომ მხოლოდ ეს ერთ ხაზი ეწეროს. რა თქმა უნდა, ზის ესეთი ეს ცვლადი არის სპეციალური ცვლადი, ანუ ჩვენ ხელით ვერ შევქმნით ესეთ ცვლადს, სინტაქსურ შეცდომას გამოიწვევს ეგეთ რაღაც ზის უდრის რაღაცას რო დავწეროთ სიტყვაზე. და ეს აკეთებს ესეთ რაღაცას, რომ ესე იგი ზის
ასე ვთქვათ, გადაიქცევა, როცა შემდეგ კოდი გაეშვება იმ ობიექტად, რომელი ობიექტიდანაც ვიძახებთ შემდეგ აი ამ მეთოდს. ანუ მაგალითად, აი აქ თუ დავწერთ ესეთ რაღაცას, ნახეთ. აი პედეო set ესე იგი, ამ შემთხვევაში აი ეს ზის ცვლადი ჩათვალეთ რომ არის აი ეს ფუნქცია. ანუ ეს რომ დააკოპილოთ და აღჩასვათ, დაახლოებით ეგეთი რაღაცა სრულდება, როცა ამ ობიექტიდან ვიძახებთ რაღაც მეთოდს. ანუ ზის ცვლადი არის სპეციალური ცვლადი, რომელიც გადაიქცევა იმ ობიექტად, რომლიდანაც ვიძახებთ ამ მეთოდს. ჩვენ შეგვიძლია რეალურად ამ კლასის ძალიან ბევრი ობიექტი შევქმნათ, არა მხოლოდ ერთი, ხო? და გვქონდეს my edo 1. შემდეგ აქედან გამოვიძახოთ ეს მეთოდი და შემდეგ ანუ n რაოდენობის ესეთი ობიექტი შეიძლება გქონდეს. მაგრამ იმის მიხედვით, ესე იგი, რომელი ობიექტიდან ვიძახებთ აი ამ მეთოდს, ზის ვლადი ავტომატურად ესე იგი მიანიჭებს იმ ობიექტის, ან ზის ეს უზრუნველყოს იმას, რომ ავტომატურად მხოლოდ იმ ობიექტის ეს SQL ცვლადი შეიცვალოს. ანუ აქ რო სხვადასხვა პარამეტრები გადავცეთ. ხო, და შემდეგ გქონდეს რაღაცა ესეთი მეთოდი. ეს public function get SQL და ვარყოთ კონდი. რომელიც უბრალოდ დაბეჭდავს ან დააბრუნებს აი ამ ცვლადის მნიშვნელობას. ესე იგი, აქედან გამოძახებული get SQL დააბრუნებს ამას, აქედან გამოძახებული დააბრუნებს ამას და აქედან გამოძახებული ამას. ან ერთმანეთისგან დამოუკიდებელი მონაცემთა სტრუქტურა არის ჩათვალეთ რა. ანუ აქედან, ესე იგი, რახან ეს SQL აქ ერთხელ არის აღწერილი. ეგ არნიშნავს იმას, რომ შემდეგ სხვადასხვა ობიექტებიდან ერთ და იგივე მეთოდის გამოძახება, უბრალოდ ყველგან ცვლის ამ SQL ცვლადის მნიშვნელობას. ანუ ეს სამი ცვლადი არის ერთმანეთისგან დამოუკიდებელი, უბრალოდ სტრუქტურა აქვთ ერთი და იგივე, იმის გამო რომ ერთი და იგივე ობიექტის, ერთი და იგივე კლასის ობიექტები არის. აი, ეს თუ გასაგებია, მაშინ მოდი ახლა ნახოთ როგორ შევქმნათ შვილობილი კლასი. მემკვიდრეობითობის შესახებ შეიძლება გხსენიათ ესეთ სიტყვა, ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირება, როცა ობიექტზე ორიენტირებული პროგრამირებაზე როცა საუბრობენ. პოლიმორფიზმი არის მემკვიდრეობა, inheritance. კლასებს შორის შეიძლება იყოს ესეთი მემკვიდრეობითული დამოკიდებულება, შეიძლება იყოს ასე. ანუ ერთი კლასი შეიძლება იყოს რომელიმე სხვა კლასის შვილობილი. და იმ შვილობილი კლასი შეიძლება თავის შვილობილი კლასი ყავდეს და ასე შემდეგ. ანუ რაღაც იერარქიული ხე შეიძლება გამოვიდეს საბოლოო ჯამში კლასებს შორის. და რისთვის შეიძლება ეს დაგჭირდეს და პირველში როგორ ხდება, ნახოთ ახლა ეგ. ჩვენ შეგვიძლია ეს დავუშვათ my pdo კლასი, ავდგეთ და დავუშვათ გავხადოთ pdo კლასის შვილობილი. ან შევქმნათ რაღაც my pdo რაღაც ახალი კლასი, რაღაც სწორზე my pdo 2, რომელიც გვინდა რომ იყოს აი ამ კლასის შვილობილი. ეს ანუ შვილობილი რო გახდეს, ერთადერთი უნდა დაუმატოთ ამ კლასის აღწერას ერთი რაღაცა extends
tens და შემდეგ იმ კლასის სახელი, რომლის შვილიც გვინდა რომ გახდეს, მაგალითად my petio. ეს მოგცემს ეს რაღაცას, რომ ასე იგი, როცა ეს კლასი არის დავუშვათ ამ კლასის შვილობილი, ყველა ფუნქცია და ასე იგი ცვლადი, რაც ამ კლასის შიგნით არის აღწერილი, ჩათვალეთ, რომ არის ამ კლასის შიგნითაც. ან მაგალითად მე შემიძლია შევქნა აი ამ კლასის ობიექტი, ეს კლასი ხა საერთელია, არაფერი აღწერია შიგნით. შემიძლია შევქნა ამ კლასის ობიექტი და ყველა ფუნქცია, რაც ამ კლასის შიგნით მაქვს აღწერილი, ავტომატურად ამ კლასშიც გადმოდის. ანუ ეს კოდი ზუსტად იგივეს გააკეთებს, ეხა თუ არაფერს არ შევცვლი შემდეგ ამ კლასში, რასაც გააკეთებდა იმ შემთხვევაში, როცა ის იყო ჩვეულებრივად აი PDO-ს ობიექტი. Ну, ეს ყოველ ცეთეს კლასი ძახებს. როგორც მოცავს აკეთებს. Query რო გამოვიძახოთ მაგალითად, დაწერს test text. თუმცა რა თქმა უნდა, ხა მხოლოდ ამით რო ამოიწურებოდეს ამ მემკვიდრეობითობის დანიშნულება, რაღაც დიდი შედეგი არ იქნებოდა ჩვენთვის, ამიტომ აქ შეგვიძლია მაგალითად გავაკეთოთ ესეთ რაღაცები, ან დავამატოთ სხვა მეთოდები, რომელიც სიტყვაზე არ არის აი ამ კლასის შიგნით. ხო, მაგალითად შეიძლება გქონდეს სიტყვაზე prepare-ი, დავამატოთ ამ კლასის შიგნით. ესეთ ჩვეულებრივი კლასია, ანუ ერთადერთი განსხვავება არის, უბრალოდ ამ კლასის შვილობილი არის, დანარჩენი ფუნქციების შექმნა და ცვლადების შექმნა იგივე პრინციპით ხდება, როგორც ამ კლასში შექმნილის, მაგალითად სინტაქსური მხარეზე მოცავობარი. აქ ვქო ციტყვაზე შეგვიძლია დაწეროთ ესეთი რაღაცა. და ამ რაღაც კოდის ფუნქცია, ამ ფუნქციის რაღაც კოდი, ხო, რასაც დავწერდით დაუშვათ რეალურ ვარიანტში. ესე დროს, ესე იგი, უკვე ამ ორი კლასის ფუნქციონალი გაიყო, ხო? აქამდე მნიშვნელობა არ ქონდა, რომელს გამოვიძახებდით, ერთი და იგივე ფუნქციები იყო ორივეში. ის ზედა ფუნქციონალი, რაც მშობელ კლასა აქვს, ისევ არის ამ კლასის შიგნით, მაგრამ ამ ფუნქციის განსხვავება არის ეხა ის, რომ prepare მეთოდის გამოძახება შემეძლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ აი ამ კლასისგან შექმნი ობიექტს. ანუ აი ესეთი რაღაცა გავაკეთოთ. როგორც რაღაცას ვაკეთებდეს ეს ფუნქცია. და ესე იგი, თუ ეს MyPDO იქნება, MyPDO ორი კლასის გან შექმნილი, ორი კლასის ობიექტი იქნება, მაგ შემთხვევაში prepare მეთოდის გამოძახება შემეძლება. ჩვეულებრივად, მაგრამ თუ იქნება ზედა მშობელი კლასისგან შექმნილი, მაგ შემთხვევაში დაგვიბრუნება ისეთ შეცდომა, თითქოს ეს ფუნქცია ვიძახებთ რაღაც საერთოდ არარსებულ ფუნქციას, ხო? ანუ ესეთი რაღაც, ესეთი პრინციპი მუშაობს მემკვიდრეობითობის დროს, ესე იგი, მშობლისგან ყველაფერი გადაეცემა შვილს, მშობელს რა სტრუქტურა, მშობელში რა სტრუქტურაც არის განსაზღვრული, რა ფუნქციებიც არის, რა ცვლადებიც არის, ნებისმიერ შვილს გადაეცემა, ანუ ზემოდან ქვემოთ ხდება ამ ინფორმაციის გადაცემა, მაგრამ ქვემოდან ზემოთ არ ხდება, ანუ როცა შვილში შევქმნით რაღაცა ცვლად სამ ფუნქციას, ის მხოლოდ ამ კლასს ეკუთვნის, ან ამ კლასის შვილობილებს. ანუ ინფორმაციის მემკვიდრეობის გადაცემა, მაგით უფრო მემკვიდრეობა, რომ ზემოდან ქვემოთ ხდება გადაცემა. ანუ მაგალითად ამ კლასის შვილობილი რო შექმნა, ეხლა დავშვით MyPDO 3 რო შექმნა ჩვენ. extends MyPDO 2, ესეთ რაღაც რო დავწეროთ. ვიღებ არ უნდა. აქ რა ფუნქციები გვექნება ახლა? ხო, აქ ესე იგი, რახან ამ კლას ეს ფუნქციები აქ, უკვე ესე იგი, ავტომატურად ხდება ამ ფუნქციების და ამ ფუნქციებისაც, თუ აქ ბევრი ფუნქცია იქნება, გადმოცემა ამ კლასის შიგნით. ანუ PDO 3-ში გვექნება ყველაფერი, რაც MyPDO-ში არის აღწერილი, პლუს რაც MyPDO 2-ში არის აღწერილი. ო, აი მაგალითად ეხა შეგვიძლია ესეთი რაღაცას გავაკეთოთ. MyPDO 3-დან გამოვიძახოთ prepare სიტყვაზე. და შეგვიძლია გამოვიძახო queries. ეს ზოგადად გვაძლევს საშუალებას, რომ დავუშვათ ესეთნაირად მოვახდინოთ კოდის ორგანიზება, რომ როცა გვაქვს რაღაც რამდენიმე ფუნქციონალი, რომელიც
ნაწილობრივ განსხვავდება ერთმანეთისგან, ხო? დაუშვათ სიტყვაზე გვაქვს ესეთი ვარიანტი, რომ გვინდა MySQL-თან მუშაობაც და გვინდა რაღაც დაუშვათ PostgreSQL-თანაც მუშაობა. ამ მონაცემთა ბაზას დიალოგთობით ძალიან სინტაქსურად ძალიან ბევრი საერთო ექნება ორივე SQL-ზე მუშაობს და დაუშვათ რაღაც უხეშად რო ვთქვათ 80% ფუნქციონალი იქნება ერთი და იგივე. ხო, ანუ ეს PrePR-იც აუშავთ query-ც და ყველა ფუნქცია იმუშავებს ერთნაირად. ამიტომ ესეთ ვარიანტში დაუშვათ გააკეთებდნენ ეს რაღაცას, რომ აი საერთო ნაწილს, რაც ორივე მონაცემთა ბაზისთვის ერთი და იგივე არის, დავწერდით სიტყვაზე MyPDO კლასის შიგნით. ხო? ანუ ეს ქნებოდა ის მეთოდები და ფუნქციები, რაც ერთნაირად მუშაობს MySQL-ისთვისაც და რაღაც MySQL-ისთვის, MariaDB-ისთვის მაგალითად. მონაცემებს რო ავიღოთ და აქ შევქმნილი მეორე კლასი, რომელსაც დავარქმევდი სიტყვაზე რაღაც MyPDO 2 იყოს სიტყვაზე დავტოვოთ ესე და აქ გვექნებოდა მხოლოდ ის მეთოდები და ფუნქციები, რომელიც MySQL-ისთვის განსხვავებული არის, ან MySQL-ზე სხვანაირად მუშაობს. ამ მესამე კლასში, ოღონდ ამ შემთხვევაში ამ კლასსაც MyPDO-ს შვილობილს გავხდიდი, ორივე აი ამ მშობელი კლასის შვილობილი იქნებოდა. და აქ მეწერებოდა მხოლოდ ის ფუნქციები, რომელიც ამ კლასისთვის არის განსხვავებული. ანუ უფრო რაღაცა ორგანიზება გავაკეთეთ, კოდის ხო საერთო ნაწილი რაღაც ალკე ვაკვატან გატანილი და ერთ კლასში არის, ერთ კლასში წერია და ანუ დაუშვათ კოპირება აღარ მოგვიწევს ამ ფუნქციების, ხო? ორივე დაუშვათ ბაზისთვის რო ცალცალკე გვეწეროს და ცალცალკე გვიწერია მხოლოდ ის კოდი, რაც განსხვავებულად მუშაობს ამ შემთხვევაში. მაგალითად, ეს ვარიანტი, დავუშვათ ეს თუ არის სიტყვაზე ეს რაღაც დავაკეთოთ PDO MySQL-ი. და არის ეს იყოს PDO MariaDB. ორივე არის MyPDO-ს შვილობილი. მაგრამ თუ გვაქვს დაუშვათ რაღაცა კონკრეტული MySQL-ის კონკრეტული ვერსიისთვის გვინდა ცალკე კლასი გავაკეთოთ, ხო, MySQL-ის ვერსიებს შორისაც არის განსხვავება, შეგვიძლია გქონდეს რაღაცა PDO MySQL რაღაცა სიტყვაზე რიცხვი გამოვიყენოთ თუნდაც, რომელიც დაექსტენდებს შემდეგ აი ამ PDO MySQL-ს. და აქ გვეწეროს მხოლოდ ის კოდი, რომელიც ამ ვერსიისთვის არის უნიკალური, ან MySQL-ის იმენა რაღაც მეათე ვერსიისთვის სიტყვაზე რა. ყველაფერი ერთად გააჩნია, ნუ კონკრეტულ მაგალითზე არის, მაგრამ სამკიდებელი შეიძლება არ იმუშაოს, იმიტომ რომ შემდეგ ანუ ძალიან მაშინ ესეთ რაღაცა უნდა გააკეთო, რომ ძალიან დიდი კოდი უნდა გეწეროს, ანუ ერთ ფუნქციაში უნდა გეწეროს იმ მონაცემთა ბაზის ფუნქციონალიც და ამისიც და იმის მიხედვით, რომლისთვის იყენებ, რაღაც დიდი ისოსები უნდა გეწეროს რა. ანუ ძალიან არაორგანიზებული, ნუ იმუშაოს, ტექნიკურად იმუშაოს, მაგრამ ძალიან ცუდი კოდის დაწერა მოგიწევს. კაი, ნუ შეგვიძლია ისიც დავწეროთ. ну хоть есть мтлат PDO-сегури მაგალითი არის ყო, იმიტომ რომ PDO შემთხვევაში მეც მე მონაცემთა ბაზას, რა მონაცემთა ბაზას წარმოიყენებდით, მაინც PDO-ს ვიზახებთ. მაგრამ ну დაუშვათ თეორიულად ესეთი რაღაცის გაკეთება შეიძლება და ხოლო თუ MySQL-ს იყენებ, PDO MySQL-ი გამოიყენო მაგალითად. კაი, ну ასეთი შობერსა და შვილებს შორის დამოკიდებულება, შვილს შორის დამოკიდებულება თლათ ამით ამთავრდება, ესე იგი შეიძლება აქ ესეთ რაღაცას გავაკეთოთ. დავუშვათ შეგვიძლია ესეთ მაგალითი კონდეს, რომ ეს ფუნქციონალი კი გვჭირდება ყველაფერი, რაც ამ შობელ კლასში არის აღწერილი. რაც შობელ კლასში არის აღწერილი, მაგრამ შეიძლება იყოს ესეთი ვარიანტი, რომ რომელიღაც ერთი მეთოდი სხვანაირად გვჭირდება. ანუ აი მაგალითად კი ეს query MySQL კლასშიც არის, მაგრამ მუშაობს ცოტა სხვანაირად. არაზუსტად ისე, როგორც დაუშვათ შობელ კლასში არის აღწერილი.
ესეთ შემთხვევაში შეგვიძლია ისეთ რაღაც გავაკეთოთ, ან შვილობის კლასში შევქმნათ ზუსტად იგივე მეთოდი. Public function დავუშვათ, იგივე სახელი დავაქვათ. ხო, ამ შემთხვევაში ფუნქციების სახელებს შორის კონფლიქტი არ მოხდება, ანუ ეს რო კლასის გარეთ შეგვექმნა ორი query ფუნქცია, არ იმუშავებს, ხო, გეტყოდა რომ ესეთი ფუნქცია უკვე არსებობს, მაგრამ ამ შემთხვევაში მუშაობს და ანუ ესეთი ეს რაღაც მოხდება, რომ როცა დავუშვათ, ესეთ რაღაც დავწეროთ, მოდი აქ პირდაპირ ECO კი არ გავაკეთოთ ამ ეს query-ს. ამ წინ რაღაც დავუმატოთ, მაგალითად კლასის სახელი სიტყვაზე. ესეთ ვარიანტში, როცა მშობელი, ეს შვილობილი კლასი ზუსტად იგივე ფუნქციას ქმნის იგივე სახელით, რაც მშობელში არის აღწერილი, გამოიწვევს ეს რაღაცას, რომ როცა, ესე იგი, PDOMySQL-დან შექმნილი ობიექტიდან გამოვიძახებთ ამ მეთოდს, შესრულდება ეს კოდი და როცა გამოვიძახებთ პირდაპირ MyPDO-დან, მაშინ შესრულდება ეს კოდი. ხო, აი მაგალითად ამ შემთხვევაში ახლა უფრო რაღაცა SQL დავწეროთ. ესეთ ვარიანტში ეს რახან არის, ესე იგი, ამ კლასისგან შექმნილი. წინ დავწერს, ну, ამ კლასის სახელს და შემდეგ დავწერს SQL-ს. ხო? მაგრამ ეს რო დავწეროთ MyPDO-დან, MyPDO-დან რო გამოვიძახოთ, ამ შემთხვევაში პირდაპირ SQL დაიწერება. ხო, ამ შემთხვევაში ეს არის მაგალითი, როცა ეხლა, ანუ ამ როცა ესეთ რაღაცა წერია, ას ეს როცა ანუ პირდაპირ, ესე იგი, იგივე სახელით თქვით ფუნქციას, ესეთ ვარიანტში მშობელი კლასის ფუნქციის ეს ნაწილი, ფუნქციონალი მთლიანად იკარგება რა, ანუ ამ შვილობილ კლასში, ესე იგი, ამ ფუნქციონალს აღარ გამოვიყენებთ, თუ ესეთნაირად დავტოვებთ. მაგრამ შეიძლება იყოს ესეთი ვარიანტი, რომ ანუ მთლიანად ჩანაცვლება კი არ გვინდოდეს ამ მეთოდის. ანუ ის მეთოდიც გვინდა, რომ სრულდებოდეს, უბრალოდ რაღაც გვინდა, რომ დავუმატოთ. ხო, ანუ მთლიანად გადასაგდები კი არ არის ეს ფუნქცია, უბრალოდ პლუს კიდე დამატებით სხვა რაღაცაც გვინდა, რომ გავაკეთოთ ესეთ ვარიანტში. აი ეს მაგალითიც ეგრე მუშაობს, ხო? ანუ ეს SQL ისედაც იბეჭდება. ხო, ანუ მაგრამ უბრალოდ წინ უმატებთ რაღაცას, რაღაც strings. ესეთ ვარიანტში შეგვიძლია უფრო სხვა, უფრო ვთქვათ, სწორი იქნებოდა, რომ ესეთ რაღაც გავუკეთებინა. ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ესეთი რაღაცა, ანუ გამოვიძახოთ მშობელი კლასის რომელიღაც მეთოდი, მშვილობილი კლასიდან. ეს ხდება შემდეგნაირად, ანუ წერტ ესეთ რაღაცას parent, შემდეგ 2-2 წერტილი ესეთნაირად და შემდეგ მეთოდის სახელი, რომელიც გვინდა, რომ მშობელი კლასიდან გამოვიძახოთ. და ანუ ეს კოდი სადაც ეწერება, იქ როგორც ჩვეულებრივი ფუნქცია, ისე გამოიძახება ეს query ფუნქცია. და აქ რაც დავამატეთ ჩვენ, იგივე შედეგი რომ მივიღოთ, უბრალოდ ავდგები და აი ამ ECO-ს დავწერ წინ. საბოლოო ჯამში ეს ახლა ზუსტად იგივე შედეგს მოგცემს, რასაც წერან გამოდიოდა, ხო? ანუ დაიბეჭდება, როცა ამ კლასის ობიექტს შევქმნით, ესე იგი, ჯერ დაიბეჭდება ეს რაღაცა, ანუ ის ფუნქციონალი შესრულდება, ესე იგი, რომელიც ამ ობიექტისში დავამატეთ, ხო? ამ ობიექტს ცოტა განსხვავებული ჰქონდა და შემდეგ ის, რაც ისედაც გვინდოდა მშობელი კლასიდან, ანუ მშობელი კლასის ფუნქციონალი არ იკარგება, უბრალოდ რაღაცას უმატებთ. ოპს. რაღაცა. ხო, აი ეს, ხო, ამ შემთხვევაში აი ეს პარამეტრი, რა თქმა უნდა, ამ ფუნქციასაც უნდა გადავწეროთ, ხო? ეს ჩვეულებრივი ფუნქციის გამოძახება, ხო, უბრალოდ ცოტა ესეთი რაღაც განსხვავებული სინტაქსი. არა, ამ შემთხვევაში ტირე მეტობა მუშაობს, როცა ხო, ანუ ობიექტიდან იძახებ რაღაც ფუნქციას. აქ რეალურად ეხა ჩვენ ობიექტს არ თუ შეგვიქმნია, ხო, ამ ნაწილში. სანამ ეს კოდი შეიძლება არც არადროს არ დაწერო და არ შესრულდეს, მაგრამ აი ამ სინტაქსურად გამართული უნდა იყოს, ხო. ხო, ну როცა ობიექტიდან იძახებ მეთოდს, მაშინ ჭირდება მხოლოდ აი ესეთი ინდექსი. ხო, ესეც ერთ-ერთი სპეციალური რაღაც keyword-ი არის, რომელიც ამ შემთხვევაში PHP-ში ნიშნავს მშობელ კლასს. პირდაპირ კლასს დავწერა, ავიგე, ხო,
PRM-ს მაგილა დაგვეწერა იმ ACE ხო? YPB კი, შეიძლება ეგეთი ეგეთი რაღაც გაკეთებაც, მაგრამ თლათ იდეურად ესე იგივე არ არის, იმიტომ რომ დიაში გამოდის რომ ეს კლასი პირდაპირ ხდება ამ კლასზე დამოკიდებული და არა მშობელ კლასზე დამოკიდებული. კონკრეტულად ამ კლასზე დამოკიდებული ხდება. თლათ ესე იგივე არ გამოდის. ხო, ხო. დაუშვათ ახლა ესე თვალიანში ამ კლასს რო სახელი შეუცვალო. ну ак гадакетება მოგიწევს, მაგრამ ак гадакетება აღარ მოგიწევს, ან ერთგან მოგიწევს, ხოლმე გადაკეთება ეს რა შეიძლება ბევრგან გეწევს ამ კლასის შიგნით. ماشي ყველგან უნდა შეცვალო. თლაც ერთად იგივე მაგალითი არ იქნება. ო, ანუ ესე იგი ეს ერთად იგივე რაღაცას გააკეთებს, ბატონო. ხო, ამას სად გამოვიძახებთ, რა თქმა უნდა, არა აქვს მნიშვნელობა, ანუ არ არის ბოლოში იყოს ან შუაში, ან ნებისმიერ დროს, როცა ესე იგი მშობელი კლასის ფუნქციის კოდი გვირდება. შეგვიძლია რომ დავწეროთ ასეთ რაღაც. ა ესეთ ვარიანტში შეგიძლიათ ჩათვალოთ უბრალოდ რომ აი ეს კოდი რაც მშობელი კლასის ფუნქციის შიგნით წერია, უბრალოდ წარმოიდგინოთ ამ ადგილას რა. ესეთ რაღაცა შეგიძლიათ წარმოიდგინოთ. ხო, ანუ იმ ფუნქციას იძახებ და ნუ ის კოდი სრულდება იმ ადგილას, სადაც იძახებ რა, ჩათვალე რომ ის კოდი ჩამოდის ამ ადგილას. სეით ან ხუცვლად რომ გამოაცხადოთ просто public support. აჰა. ან სუზენით ადი. ნუ ხო. მაგას აქვს რა, იგი რომ არ კონდეს პარამეტრო გადავწერ იმას ის გულობს ვერ დაგვიშტავს თუ რა. ა, არა, ეხო ეს სახელები დაემთხვა ეხა ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს პარამეტრი და ეს სხვა არის. გამოცხადება არ ჭირდება. არა, არა, არ ჭირდება არანაირად. იდეაში ეს ვლადი ეხა არის ეს. ზის SQL, მაგრამ ეს საერთოდ სხვა რაღაცაა. ანუ შეიძლება SQL 1.2.3 დავაყვა, ამას რაღაც გამიხარდება. ნუ როგორც ესე ერთ ეგიო სახელს აქვს ხოლმე, მაინც რაღაც რაღაც სხვა რატო უნდა დავაყვა. კონსტრუქტორზე ვისაუბრებთ დღეს. რაღაცა რო გადავიდე. პრინციპში ხო, მალე მივარ თანდამანდანდეც. ხო, ნუ PHP-ში აქ შეზღუდვა რომ კლასი მხოლოდ ერთი სხვა კლასის შვილობილი შეიძლება იყოს. არის ზოგიერთი ენა, რომელიც სადაც ეს multiple inheritance შესაძლებელია, ანუ შეიძლება ერთი კლასი ბევრი სხვადასხვა კლასის შვილი იყოს, PHP-ში მხოლოდ ერთი მშობელი შეიძლება უყავდეს მოცემულ კლასს. Ну, ის როგორც თქვით, ამას კიდე შეიძლება შვილი იყავდეს, იმას თავის შვილი, ანუ ეგ სადამდე შეხვალ ქვემოთ მაგის შეზღუდვა, მე მგონი არ არის, ანუ რაღაც ძალიან დიდი რიცხვი იყოს, არ მგონი საერთოდ შეზღუდული იყოს. ხო, ну, кай, машин, მოდი, გადავიდეთ აი ამ keyword-ზე, ეს რა საკეთებს ახლა. ეს keyword-ი, ანუ განსაზღვრავს ხილვადობას, ну, ერთი იგივე პრინციპით მუშაობს, ფუნქციის წინაც და სხვადების წინაც და განსაზღვრავს ხილვადობას, ანუ სად უნდა იყოს ეს ფუნქცია თუ სვლადი ხილვადი. Public ნიშნავს, რომ ეს სვლადი, მოდი, სვლადებს მაგალითზე ვთქვათ. ეს სლადი ხილვადი უნდა იყოს ნებისმიერი ადგილიდან. ანუ ამ ობიექტიდანაც, მაგალითად, მე შემიძლია ახ ესეც რაღაც დავწერო ხა. PDO, უბრალოდ my PDO. და გამოვიძახო არა რომელიმე ფუნქცია, არამედ პირდაპირ ეს სლადი. ანუ SQL. ანუ როგორც ზის SQL-ს რო წერდი, ანუ დავუშვათ მეთოდის შიგნით კი არ მივწვდი, არამედ ობიექტიდან პირდაპირ. ზის SQL-ი და მივამიჭო რაღაც მნიშვნელობა, რაღაც გამიხარდება. ანუ როგორც ჩვეულებრივად სულაც ვანიჭებთ რაღაც მნიშვნელობას, ისე მივამიჭო, ესე იგი აი პროპერტის რაღაც მნიშვნელობა. მაგრამ მე ანიჭებ შიგნითაც ესება, მაგრამ შიგნით სადავა. ზის SQL. ამ კლასზე ობიექტიდან ცნობა ჩათვალე რომ არ გაქვს.
ანუ ეს არის უბრალოდ რაღაც ჩონჩხი. ანუ აქ ობიექტიდან ვერაფერს ვერ შეცვლი. ეს მნიშვნელობა ხდება აი ამ ცვლადის მნიშვნელობა შემდეგ. ანუ მე რო ავდგე და დავუშვათ შევქნა როგორც წარმოგეთქვით my pdo 2, ხო? ამ my pdo 2-ის SQL ცვლადის მნიშვნელობა ის ტესტი არ იქნება, იმიტომ რომ ეს საერთო სხვა ობიექტი არის, ანუ იმ ობიექტთან აპირ კავშირი არ აქვს. გარდა იმისა, რომ ორივე ერთი კლასის შვილია. ანუ ეს SQL საერთოდ სხვა ცვლადი არის. კლასი უბრალოდ განსაზღვრავს აი ამ ობიექტების სტრუქტურას რა. ის რომ ამის გამოძახება, SQL-ის გამოძახება შეიძლება და დაუშვათ SQL 1 2 3 არა, ეგ ხდება იმიტომ, რომ ამ კლასში არ არის ესეთი ცვლადი არსებული. მეტი, ანუ სხვა ესეთი კავშირი არ არის ამ კლასსა და ობიექტს შორის. ანუ ხო, ანუ აქ არის ცვლება, ეგრე არ წარმოიდგინოთ, რომ აი ამის მნიშვნელობა იცვლება, როცა ამას დავწერთ. იცვლება აი ამის მნიშვნელობა, ეგ არის. აი ამ ცვლას. ხო, ესეთი რაღაცა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ და ჩვეულებრივად როგორც სხვა ცვლს ვიძახებთ, შემდეგ ნებისმიერ ადგილას ან დაუბეჭდოთ, ან ოპერაცია ჩავატაროთ. იგივე შემიძლია, რა თქმა უნდა, შვილობილი კლასიდანაც, მაგალითად, mypdo.sql-დან თქვა, pdo.mysql მიწერი აი სადაც, ну, mypdo-ს რა მიწერა, იგივე რაღაცა მოხდებოდა. Я как-то не знал, что это такое вообще. Эко გავაკეთოთ SQL-ზე? ესე? ეს SQL-ი არ არსებობს, ესე ცვლადი არსებობს. ანუ სწორედ MyPDO-ს ის არის SQL-ი ერთია, ხო? ანუ ესეც რაღაცას დავწერო, ეხლა მეტყვის რომ ეს ესეც ცვლადი არ არის defined. ეს ხო, რა ესეც ცვლადი არ არსებობს, ანუ ეს არის კლასის property რეალურად და არა ჩვეულებრივი გლობალური ცვლადი. ანუ ამის გამოძახება შეიძლება მხოლოდ ობიექტის შექმნით და შემდეგ იმ ობიექტიდან ესეც ამ სინტაქსით რა მოკლედ. ეს ტრანს გავიტებთ. ანუ ცვლადი, ჩვენ შემთხვევაში ცვლადი არის ეს და არა მხოლოდ ეს. ანუ აი ეს არის ცვლადი რა. კი ბატონო. კიდე შეგვიძლია, ანუ არსებობს სამი ვარიანტი მოკლედ ამ ცვლადობის, შეგვიძლია გავხადოთ protected-ი. protected-ი. და შეგვიძლია გავხადოთ private. Protected-ის შემთხვევაში, ესე იგი ამ ცვლადზე ესე იგი ცდომა აქვს თვითონ ამ კლასს, რა თქმა უნდა, ამ კლასის შიგნით შეგვიძლია ასეთნაირად მივწვდეთ და შეგვიძლია მივწვდეთ შვილობილი კლასიდან. ხოლო ესეთი რაღაცა, ანუ ამ შემთხვევაში პირდაპირ გარედან ამ ცვლადს ვერ მივწვდებთ. აი ნახეთ can access private property mypdo რაღაცა SQL. უკვე რაღაც private and protected is STGUN. ო, protected is იგივე. ანუ ამ კლასის ესე იგი როცა private and protected არის, ესე იგი ეს ცვლადი იგივე ფუნქციებზეც იგივე არის, რა თქმა უნდა. შეგვიძლია მხოლოდ გამოვიძახოთ, ესე იგი ესეთნაირად ამ კლასის შიგნით ან შვილობილი კლასის შიგნით. ანუ ფაქტობრივად გამოდის მხოლოდ ზის და შემდეგ ამ ცვლადის სახეა, მხოლოდ ეგრე შემიძლია რომ გამოვიძახო. ესეთნაირად ობიექტის სახელი და შემდეგ ცვლადის სახელი ესეთნაირად თუ არ გამოვიძახებთ. ვერც წავიკითხავთ მნიშვნელობას, ვერც მივანიჭებთ მნიშვნელობას. Protected, ესე იგი, ხო, ეს არის protected და private-ის შემთხვევაში private ნიშნავს, რომ მხოლოდ ამ კლას შეუძლია ამ ცვლადთან მუშაობა და შვილობილებსაც აღარ შეუძლიათ. ანუ ესე იგი, ამ შემთხვევაში MyPDO შიგნითაც ვერ ვიმუშავებთ აი ამ ცვლადს. ანუ ესეთი ფუნქცია გქონდეს, ესე იგი MyPDO MySQL-ის შიგნით, დავშვით ესეთი ფუნქცია რო გქონდეს, რომელიც ზის SQL-ის რამენად რეაქტირებას ცდილობს, არ იმუშავებდა, იმიტომ რომ ეს ცვლადი გამოცხადებულია როგორც private-ი, ნიშნავს რომ აქ ყოველ ამ კლასს აქვს ამ ცვლადზე უფლებები, მეც არ აქვს.
ეს ყველაფერი ისევ და ისევ ერთ შეხედვით რაღაც ზედმეტი იმას გავს ხო რატომ უნდა დავაწეს რაღაც შეზღუდები რაღაც მე შეიძლება ხელი შემიშალოს ხო აღგებ და ყველაფერს ფაბლიკად ვაქცევ და შემდეგ იმაზე ფიქრი აღარ მომიწევს ხო რომელი ფაბლიკია რომელი პრაივეტია და ასე ეს ყველაფერი არის ისევ და ისევ იმისთვის რომ მეტად ორგანიზებული იყოს კოდი როდესაც ვიყენებთ რამე გარე ბიბლიოთეკას ანუ როცა ვიყენებთ რამე სხვა ადამიანის მიერ დაწერილ კლას სასურველია რომ ის რაც ესე იგი ის ცვლადი რომელიც არ არის საჯარო მოხმარებისთვის იყოს გამოცხადებული როგორც პრაივეტი ან პროტექტედი რომ რაღაც შემდეგ ისეთ ცვლადი არ შევცვალოთ შემთხვევით რომ მე რაღაც ამ ბაგები გამოიწვიოს და ამ შემდეგ ანუ ისეთ ცვლადი რომელიც მხოლოდ კლასში და მოხმარებისთვის არის აუ და დროებით რაღაც რაღაც ინახა რაღაც მნიშვნელობა ინახავს რომელსაც მე გამოთვლებში იყენებს და ამ შემდეგ ან საჯაროდ არაფერს არ გასჭირდება ის ცვლადი ჯობია რომ იყოს გამოცხადებული ან პრაივეტად ან პროტექტედად то мере შეიძლება вигаца ан сколько ан сахели дацерос შეცდომით ан даучот рагаца эгонос ро эге стори гза არის და ხელით შეცვალოს ეს მნიშვნელობა და შემდეგ ამას საერთოდ სხვანაირად შეასრულოს იმ კლასის შეგნით რაღაც სხვა კოდ ამიტომ პრო ორგანიზებული რო იყოს და შემდეგ ესეთ რაღაც სიურპრიზები ასე თქვა თავიდან ავიცილოთ ჯობია რომ ზუსტად იმ ხილვადობით გამოვაცხადოთ ცვლადებით და ფუნქციებით რა დანიშნულებაც აქვს რეალურად ამ ფუნქციას და ცვლადს. Ну Laravel-ში ვნახავთ ბევრგეთ მაგალითს, ზოგი კლასი, ზოგი მეთოდი private-ი არის თვითონ Laravel-ის source-ში რაც არის შექმნილი, ანუ ეს ფუნქციები არის რომელიც ჩვენ რეალურად არ უნდა გამოვიძახოთ, კარგი, თვითონ Laravel-ი იყენებს მაკოდს და არის ფუნქციები რომელიც public-ი არის, ანუ შეგვიძლია ჩვეულებრივ დოკუმენტაციაში წახსერილია, შეგვიძლია სადაც გამოხატება, როგორც გამოხატება გამოვიძახოთ. private შეიძლება მხოლოდ აი ამ კლასში, ეგ ამ კლასში შეგინდ გამოიძახო, აი ამ ნაწილში მხოლოდ და protected-ი შეიძლება ნებისმიერ შვილობილში ან იმშვილობილში გამოიძახო. მე პირდაპირ ხო, გარედან ვეღარ მიწდები. ანუ ესეთნაირად ვეღარ მიწდები, მაგრამ ზის და მე იმ სვადის სახელით შეიძლება მიწდო ნებისმიერ ადგილას. ну იგივე რაღაც იგივე პრინციპი არის ზუსტად ფუნქციებზეც. შეიძლება ვახადოთ პროტექტი და შეიძლება ვახადოთ პრაივეტიც. საათი კი ბატონო შევისვენოთ. კაი, აქ წეღამ თქვით, რომ ესე იგი 1-ზე მეტი კლასის ასო და ექსტენდება კლას არ შეუძლია. მაგრამ არსებობს რაღაც საშუალებები, უბრალოდ საშუალება, რომელიც გვაძლევს, ასე ვთქვათ, იმის იმ ვარიანტს, რომ ესე იგი, რამდენიმე კლასიდან შეგვეძლოს ფუნქციების შემოტანა რომელიღაც კლასში. მაგალითად, ანუ თუ არის ესეთი ფუნქციონალი, ესეთი ფუნქციები, რომელიც შეიძლება ბევრ კლას დაჭირდეს. ხო, დავშვი და ამასაც დაჭირდეს, ამასაც დაჭირდეს კიდე მსგავსი კლასი რაც იქნება. მაგრამ ნუ ეს კლასი თავის მხრივ რაღაც კლასი შვილობილი უნდა იყოს, ხო? ანუ მემკვიდრეობითობას ვეღარ გამოვიყენებთ, უბრალოდ ამ ფუნქციონალის მისაწოდებლად. ესეთ ვარიანტში შეგვიძლია ავდგეთ ეს საერთო ფუნქციები ცალკე გავიტანოთ და შემდეგ შევიტანოთ ნებისმიერ კლასში. მაგალითად, ეს ცალკე გატანა ხდება ესეთ სინტაქსით არსებობს ესეთი traity, traity, traity-ი გითხება მე მგონი. გვაწევი.
და ნუ იგივენაირად იქნება ზუსტად როგორც კლასი, უბრალოდ კლასის ნაცვლად ესე ციფოსტერტ. შემდეგ ნუ რაღაც სახელი მაგალითად TP რაღაცა ფანქშენს მაგალითად ნებისმიერ რაღაც შეიძლება დაარქვა. არის აუცილებელი დიდი ასოებით იყოს. ხო, ამ კლასებს დიდი ასოებით ვარქმევდი, რატომ წვევენ სახელს, მაგრამ დიდი ასოების გამოყენება სავალდებულო არ არის. ხო, თათოაც ესე დავაქვია ვიცი რატო. ნუ ჩვეულებრივად როგორც ფუნქციის სახელის არჩევაზე რა შეზღუდვებიც გვაქვს, იგივე შეზღუდვები მუშაობს ამაზეც რა, არის აუცილებელი დიდი ასოებით იყოს. ხო, და ახაც ზუსტად იგივე ნაწილი, ესე იგი იგივე პრინციპი მუშაობს, როგორც აქ ვქნით ფუნქციებს, შეგვიძლია რაღაც ფუნქციები ამ trait-ის შიგნით შევქნათ. public function, სიტყვაზე ავშოთ რაღაც ფუნქცია გვაქვს, რომელიც უბრალოდ ლოგავს რაღაცებს, ხო? სიტყვაზე რაღაც ფაილში ინახავს რაღაცას გადავცემთ. მაგალითად, რაღაც data-ს ინახავს. contents ასე log.txt ფაილი გადაეცემა და აქ ინახავს ამ დატას სიტყვას. ეს სიტყვაზე ეს ფუნქცია გვჭირდება ნებისმიერი, ნუ ნებისმიერი ბევრი კლასის შიგნით, ხო? შეგვიძლია რომ ერთ დავუაროთ ყველა მშობელ კლასს და ყველგან დავამატოთ ეს log ფუნქცია, ან გავიტანოთ, ან არამხოლოდ დავუშვათ ამ კლასში, ხო? სხვა კლასში, რომელსაც კიდე თავის შვილები ხავს მეორე და მოკლედ ბევრი კლასი გვაქვს რეალურ ვარიანტში. ესეთ ვარიანტში მოდი პატარასოები დავახვნა რაღაც ძანცულად ხდება თავს. ესეთ ვარიანტში, ანუ როცა ეს ფუნქციები ესეთ გვაქვს ცალკე გატანილი, შემიძლია დავწერო მაგალითად ესეთი რაღაცა, აი ამ კლასის შიგნით დავწერო use და შემდეგ ამ trait-ის სახელი. ესეთ რაღაცის დაწერა ნიშნავს, რომ ყველა ფუნქცია, რაც აღწერილი არის ამ trait-ის შიგნით, ავტომატურად გადმოდის და ჯდება ამ კლასის შიგნით. ანუ ჩათვალეთ, რომ ეს ფუნქციები ყოფილა ამ კლასი შეგვით აღწერილი. ამას ეძახიან ეს რავლობით მემკვიდრეობითობას, სხვათ მემკვიდრეობითობა არ არის, მაგრამ რაღაც საშუალებას გვაძლევს, რომ დავუშვათ ერთზე მეტი კლასიდან შევიტანოთ ფუნქციონალი მოცემულ კლასში. ხო, ну, რა თქმა უნდა, ახან ამ კლასში მოხდა ეს ფუნქციები, ავტომატურად ყველა ამის შვილობილსაც ეს log ფუნქცია ექნება. და შეგვიძლია ერთზე მეტი trait გამოვიყენოთ ეს ვარიანტში, ანუ ბევრი trait-ის გამოყენება შეგვიძლია. აქ თუ აქ დავუშვათ, მოდი ეს იყოს რაღაც ლოგირების ფუნქციების სიტყვაზე ეს იყოს. და შეიძლება სხვა რაღაცის ფუნქციები, უბრალოდ რაღაც ფუნქციები, რაღაც helper ფუნქციები. და შეგვიძლია ასე იგი ამ ეს ფუნქციებიც log functions, რაღაც helper functions. ხო, ანუ ორივეგან ასე იგი აღწერილი ფუნქციები ერთმეორს მიყოლებით, მოკლედ შეჯდება აი ამ კლასის შიგნით. აქ შეიძლება კონდეს სხვა რაღაც ფუნქცია, ხო? თუ ესე იგი ერთი და იგივე შესაძლებელია, ეს ორი trait ერთი და იგივე ფუნქციას აღწერდეს ერთი და იგივე სახელით. ამ შემთხვევაში უპირატესობა მიენიჭება იმას, რომელიც პირველი წერია. ანუ აქ რო ეს log ფუნქცია რო სხვა რაღაცას აკეთებდეს, დავუშვათ უბრალოდ ეს უბრალოდ გეჭავდეს მოდი პირველი მაგალითად. იმის გამო რომ ეს trait პირველი შევიტანით აქ, ანუ როცა შემდეგ აი ამ კლასიდან შექმნილი ობიექტიდან log მეთოდს გამოვიძახებთ, ეს კოდი შესრულდება, ანუ ეს უფრო მოკლედ უფრო მნიშვნელოვანი იქნება რა, ასე ვთქვით. და ესეთნაირად ან თუ trait-ებში გვაქვს რაღაც ფუნქციები გატანილი, ცალკე შეგვიძლია რომ ამდენი trait-ის გავიხადე და ამდენი trait-ი გამოვიყენოთ ამ კლასის შიგნით. Ну, Laravel-ში ბევრგან გამოიყენება, ანუ ეს use და შემდეგ რაღაც სიტყვის დაწერა, მოკლედ ბევრგან მოგიწევს, ანუ ესეთ სინტაქსით გამოგვდგება. Use-ის შემდეგ კლასის შიგნით იწერება trait-ის სახელი. ხო, ну, პრინციპში trait-ს ეს ყველა შეიძლება ვითქვას. აკრა თქმა უნდა, ბევრი ფუნქცია შეიძლება იყოს დასაძრული ერთზე მეტი.
ხა ამის შვილობილში შეტანას ესე პირდაპირ აზრი აღარ აქვს, ხომ თუ ისედაც ფუნქციები ისედაც შვილში იქნება, მე სხვა მშობელ კლასში, რომელიც სამ კლასთან არ არის პირდაპირ კავშირში, იქაც შეგვიძლია რომ ეს ტრეითები სხვა დავაიმპორტოთ, გამოვიყენოთ ალბათ ის ორი. აი, მოდი ახლა მაგიურ მეთოდებზე ვისაუბროთ, ცოტა მაგია ჩავთოთ საქმეში. არსებობს ესეთი რამდენიმე ფუნქცია, რომელიც ასე წინას არ არის განსაზღვრული PHP-ში, მაგიური ფუნქციები, მაგიური ფუნქციებს ეძახიან. და ეს მაგიური ფუნქციები მუშაობს ისნაირად, რომ ავტომატურად ხდება ამ ფუნქციების გამოძახება სხვადასხვა მომენტებში. ანუ როცა რაღაცა ოპერაცია შესრულდება, ასე ვთქვა, ეს ფუნქცია ავტომატურად გამოიძახება. მაგალითად, არსებობს ერთი მაგიური ფუნქცია, რომელიც ავტომატურად გამოიძახება ყოველთვის, როცა კლასიდან ობიექტს ვქნით. ეს ფუნქცია არის, მოდი ეს ტრეითი არ ვჭირდება დროებით და მოწავში. ეს ფუნქცია არის construct. ესეთ ნაერთიც. ყველა მაგიური ფუნქცია იწყება ორი ქვედა ტირეთი და შემდეგ რაღაც ამ ფუნქციის სახელი, რომ ალბათ სხვა ფუნქციებს არ დაემთხვეს რა, ეს სახელი, მაგიტომ დაუმატეს წინ ორი ტირე. public ან ჩვეულებრივად აღწერთ როგორც სხვა ფუნქციებს და მეთოდებს აღწერდით, შეგვიძლია ეს public-ი იყოს private-ი, ან როგორც რაც გამდებილება აქვს ფუნქციებზე, იგივე რაღაცები მუშაობს ამ მაგიურ ფუნქციებზეც, უბრალოდ ნუ სახელი არ წინასწარ განსაზღვრული, რომ უნდა იყოს აუცილებლად construct-ი. construct. და ესე იგი ამ ფუნქციის შეგვიძლია რაღაცას დავწერთ, შესრულდება ყოველთვის ავტომატურად, როცა დავწერთ შემდეგ სადმე ესეთ რაღაცას, ანუ new კლასის სახელს, სადაც კი და როგორც კი დავწერთ, ავტომატურად ეს ამ ესე იგი ფუნქციის კოდი ავტომატურად შესრულდება. მაგალითად, დავწეროთ object edit რაღაც ესეთი. ანუ ამ MyPedos, უბრალოდ ობიექტი რო შევქნა და მეტი არაფერი არ დავწერო, ამ საერთოდ მეთოდია გამოვიძახო შეკინდა შეგინდა და ამ შემდეგ ეს კოდი მაინც შესრულდება. ანუ რეალურად ჩვენ თავიდან პირველ რამდენ რომელიღაც ლექციაზე თქვით ეს რაღაცა, რომ ფუნქცია რო გამოვიძახოთ, უნდა დავწეროთ ამ ფუნქციის სახელი და შემდეგ დავწეროთ ჩხილები. რეალურად როცა ამ კლასის სახელს უწერთ ჩხილებს გვერდზე, ეს ნიშნავს, რომ აი ამ ფუნქციას ვიძახებთ, construct ფუნქციას ვიძახებთ. ანუ ამ ფუნქციას თუ რაღაც პარამეტრები გადაეცემა, კონკრეტ პარამეტრი, პარამეტრი და ამ შემდეგ და გვინდა რომ ამ ესე იგი გადავცეთ პარამეტრები, უნდა გადავცეთ აი ამ ადგილას. ხო, ანუ რეალურად ეს ფრჩხილები იწერება აი ამ ფუნქციის გამოძახებისთვის. ხო, ხო, ანუ ჩათვალე რომ იქ, ხო, ზუსტად ესეთი რაღაც წერია რა, აქ გადაეცემა დაუშვათ რაღაც connection string-ი. ხო? connection-ი. და მე გადავცემთ username-ს, ხო? username. მე გადაეცემა და პაროლი. და აქ კიდე რაღაც დამატებითი ოფშენები იყო, ხო? აი ესეთი რაღაც წერია, სადღაცას PDF-ს კოდში. და შემდეგ ჩვენ როცა გვინდა ესე იგი ამ კლასის შექმნა, ესე იგი აი MyPDF კლასის ობიექტის შექმნა, აქ დავწერთ ესეთ რაღაცას, რასაც PDF-ს ვარიანტში წერდით, ხო, დავუშვათ ISQL რაღაცა რაღაცა. ო. შემდეგ რაღაცა root-ის სიტყვაზე, შემდეგ პაროლი და ოფშენებიც თუ აქვს, ხო? აქ შეგვიძლია სავარაუდოდ ის ოფშენი არ არის საუდებელი, ამიტომ ესეთი რაღაცა ეწერება, ხო? თუ არ PDF-ს გადავიცით, სერიალი მასივი იქნება. და ხშირად აკეთებენ ხოლმე ესეთ რაღაცას, ახლა რეალურად ეს როცა კონსტრუქტორი იღებს რაღაც პარამეტრებს, შემდეგ ამ პარამეტრის მნიშვნელობა ბევრ ცვლადში, ბევრ ფუნქციაში არის ხოლმე გამოსადეგი რა. ანუ ფაქტია, ანუ PDF-ის შემთხვევაში ანუ ბევრ სხვა ფუნქციას გამოადგება შემდეგ ამ ცვლადების მნიშვნელობა. ამიტომ ესეთ რაღაცას წერენ ხოლმე, ანუ ეს ნუ საერთოდ public-ი დავწეროთ, არის ახლა იქ როგორ არის განსაზღვრული. იგივე ცვლადები იქნება ზუსტად აქაც შექმნილი. რაც ესე იგი რა პარამეტრებსაც კონსტრუქტორი იღებს. ეფაზე მოდი ოფშენები იყოს ესე. იგივე იქნება ოფშენებზეც და აქ ეწერება უბრალოდ ესეთი კოდი, ესე იგი
this connection users connections. This password will be this password. Oh, I know. ესეთ როცა ესე იგი კლასის შექმნას ესე იგი აზრი არა აქვს ისე აი ამ პარამეტრებს არ მიუთითებთ მაგ შემთხვევაში ხშირად არის ხოლმე რომ კონსტრუქტორშივე ითხოვენ ამ პარამეტრების გადაცემას ამ შემთხვევაში ხა თუ ბაზის მისამართი და user და პაროლი არ დავწერეთ PDO კლასის ობიექტის შექმნა საერთოდ აზრი არა აქვს ხო ვერაფერს ვერ გავაკეთებთ ამიტომ კონსტრუქტორშივე ითხოვენ ამ რაღაცების მიწდებას და მე თუ რომელიმე დავუშვათ query ფუნქცია სჭირდება სიტყვაზე ამ connection string-ის გამოყენება პირდაპირ დავუშვათ რაღაცა კოდი ეწერება რომელიც რაღაცაში this connection-ს გამოიყენებს. ხო, ან სხვა ფუნქციას გადააწვდის ან თვითონ არა ან თვითონ დაუკავშირდება ამ connection string-ის საშუალებით და ასე შემდეგ. ან რეალურად შეიძლება ესეთი რაღაცა ეწეროს, რომ აი აქ ხდება დაკავშირება მონაცემთა ბაზასთან დაკავშირება სიტყვაზე და ესე იგი ეს დაკავშირების შემდეგ ჩვენ რაღაც რესურსულად იბრუნდება, აი ფაილს რო ხსნით, fopen-ს რო ვიძახებდით და რაღაც სლაიდში ვინახავდით იმ ინფორმაციას, შეიძლება ესეც რაღაცა იყოს, რომ აი აქ ეს connection-ი რეალურად ერთი სლაიდი იყოს, შემდეგ აქ რაღაცა ფუნქციას იძახებდი, რომელიც connection-ში ინახავს, დაუშვათ, რაღაც connect ფუნქცია არის, ეფაზე, რომელიც ესე იგი ამ параметრებით უკავშირდება ბაზას. ამ პარამეტრებით უკავშირდება. ეს უფრო რეალური მაგალითი იქნება, ალბათ, ესე იქნება დაახლოებითიგაც. რაღაც ფუნქცია იქნება, რომელიც დაუკავშირდება ამ პარამეტრებით ბაზას. ამ დაკავშირების შემდეგ, ესე იგი, am connection resource-საც შეინახავს ამ სლაიდში და შემდეგ ჩვენ როცა query-ს ვიძახებთ, ყოველთვის აი ეს connection რაღაცა სლაიდი გამოიყენება რეალურად query-ს გასაშვებად. აქაც რაღაც query ფუნქცია იქნება, რომელიც რომელსაც გადაეწოდება დაუშვეს query და შემდეგ ეს connection. fwrites როცა ვიძახებით ხო f-საც გადავცემდით და იმასაც რისი ჩაწერეთ გვინდოდა ამ ორი პარამეტრი გადაეცემოთ. იგივე იქნება დაახლოებით ალბათ ესეც. ამ connection-ს უნდა გადავცეთ და ის ეს query-ც რისი გაშვებაც გვინდა. ხო, შეიძლება იყოს ესეთი ვარიანტი, რომ აი მაგალითად option-ების ვარიანტში ხა ეს არ არის საყალდებული და შეიძლება გქონდეს ესეთი რო არ იყოს სიტყვა საუბრობა, შეიძლება გქონდეს ჩვეულებრივად ფუნქცია public function set options დაუშვათ options რომელსაც გადაეცემა ოფშენები პარამეტრები და უბრალოდ აქ ახდენს შემდეგ ამ ოფშენების updates და შემდეგ თუ გჭირდება ამ ოფშენების მითითება ამ default value-ები რაც აქ ამ ოფშენებს აღარ გვაკმაყოფილებს ები სამ ქვემოთ კოდში გამოვიძახებდით მე PDO რაღაც set options და რაღაცა მას. პრინციპში ესეთი ვარიანტიც აქვს, ანუ ოფშენები ჩვენ ნახეთ რომ ხოლმე connection ანუ აქ ესე იგი PDO კლას გადავეცით მოკლედ აი ამ ადგილას. მაშინ სხვა ვარიანტი მე მგონი არ გინახია, აი აქ გადავეცით ხო მეოთხე პარამეტრი. მან PDO-ს აქ კიდე ესეთ PDO-ს set attributes set attributes ეძახიან set attribute ფუნქცია არის უბრალოდ მახსოვს და ორი პარამეტრი გადაეცემა ამ ატრიბუტის სახელი და მნიშვნელობა ანუ ფაქტობრივად აქაც შეიძლება ეგეთი რაღაც გავაკეთოთ ну ერთ-ერთი გამოყენება ამ კონსტრუქტორის ეგ არის რა, ანუ როცა ობიექტი იქნება, ავტომატურად ეს ფუნქცია შესრულდება. ჩვენ ანუ იდეაში წეგან საერთოდ არ გქონდა ეს კონსტრუქტორი აკაცერელი და ფჩილებს მაინც უწერდით ამ კლას იდეაში, როცა ხელით არ ვქმნით ამ კონსტრუქტორს, იქნება უბრალოდ ცარიელი ფუნქცია რეალურად და ცარიელი ფუნქცია ეშვება, როცა ესეთი ცარიელი ანუ ფჩილები როცა გწერია რა ესეთ ვარიანტში. ну там до то акчирდება ეს კონსტრუქტორი შეიძლება აქტივდებოდეთ საერთოდ უბრალოდ არ დავწერთ და იქნება ну ყველაზე ხშირად გამოყენებადი მაგიური ფუნქცია ასე ვთქვათ ეს არის კონსტრუქტორს თითქმის ყველა კლასში შეხვდებით ალბათ მაგალითზე
გარდა ამისა არსებობს კიდე ესეთი ფუნქციები, არსებობს destruct-ი. public function destruct-ი. რომელიც ეშვება მაშინ, როდესაც ესე იგი ეს ობიექტი იშლება მეხსიერებიდან, აი ამის საპირისპირო მოქმედება როცა ხდება რა. ეს შეიძლება მოხდეს მაშინ, როცა უბრალოდ პროგრამა დაამთავროს მუშაობას, ხო ჩავედით ბოლო ხაზზე, მეტი არაფერი წერია, ამ შემთხვევაში ეს ობიექტები სუფთავდება მეხსიერებიდან, ანუ ამ ობიექტის destruct-ი ხდება, ასე ვთქვათ, კონსტრუქტის საპირისპირო მოქმედება. აქ შეიძლება გვეწეროს მაგალითად მონაცემთა ბაზისგან disconnect, ხო? როგორც fclose-ი რასაც აკეთებდა დაუშვი ფაილების შემთხვევაში, ეგეთი რაღაცა close connection რაღაცა ფუნქციას ვიძახებდეთ ესეთ ვარიანტში. ну თუნდაც რია არ დარჩეს ეს რაღაც კავშირი და რესურსები არ გამოიყენეს. ეს რაღაც მოგონილი ფუნქციაა. ხო, გარდა იმისა, რომ პროგრამის დამთავრების დროს ხდება ამის გამოძახება, შეიძლება მაშინაც მოხდეს, თუ აი ამ ობიექტს სადმე ქვემოთ კოდში მივანიჭებთ რამე სხვა მნიშვნელობას, მაგალითად ნალს. ხო, ამ შემთხვევაში ეს ობიექტი მეხსიერებიდან იშლება. და შეიძლება კიდე სხვა რაღაცებიც ეწეროს, მე ამით ამთავრდება ჩვენ PHP კოდი. ესე იგი, თუ ამას გამოვიძახებთ, ამ ესე იგი ამ ობიექტის destruct ფუნქციის გამოძახება მოხდება. ნიშნავს, რომ ესე იგი ეს ობიექტი მეხსიერებიდან იშლება, აღარ არის, კარტო თან შეგვიქნია ვითომ ეგეთი რაღაც მოხდება და შესაბამისად ეს destruct-ის გამოიძახება. მაგის გვერდით გამოვიძახოთ რაღაც property. ხო, ამის შემდეგ რაღაც property რო გამოიძახო, ეს ფლადი იქნება უბრალოდ ნალი და ნალიდან მეორე ფლადი გამოიძახებ, ამიტომ ეგ შეცდომა იქნება. ну რავი, ესეთი რაღაცის ხელით დაწერა მაინდამაინც ხშირად არ დაგჭირდება ხოლმე, რომ ობიექტი ნალი გახდეს და მეხსიერებიდან წაიშალოს, იმიტომ რომ როცა პროგრამას უნდა მაინც ხდება ეს. აი, შეიძლება რაღაც მომენტებში, როცა ძალიან ბევრი ობიექტთან გვიწევს მუშაობა, შეიძლება ოდესმე სამი დაგჭირდეს პრინციპში. ხო, გარდა ამისა კიდე რამდენიმე ესეთი მეთოდი არსებობს. მაგალითად არსებობს მეთოდი, როდესაც ვიძახებთ ისეთ პროპერტის, რომელიც არ არსებობს. აი, არსებობს ესეთი function get მეთოდი არსებობს. ეს გამოიძახება public. ეს გამოიძახება ისეთ ვარიანტში, როცა აი ამ ობიექტიდან პედეოდან ვიძახებთ ისეთ ცვლას, რომელიც არ არსებობს, ხო, რაღაცა ეს 1 2 3 არ არსებობს ახალ კითხვაში და სადღაცას გვიწერი ესეთი კოდი. ვიძახებთ ამის მნიშვნელობას. რეალურად სანამ თუ გვიწერია მაგიური მეთოდი, შეგვიძლია ისეთი კოდი გვეწეროს, რომ რაც არ გამოიძახოთ ამ ობიექტიდან, შეცდომა არ დაბრუნდება. ანუ მაგიური მეთოდის გარეშე ეს დაბრუნებდა შეცდომას, რომ ესეთი პროპერტი არ არსებობს. მაგრამ თუ მაგიურ მეთოდში დავწერთ ესეთ კოდს, რომ დინამიურად შეიქმნას ეს პროპერტი, ანუ რაც არ გამოიძახოთ, რაღაცა მნიშვნელობას დაგვიბრუნებს. ამ შემთხვევაში შეცდომა არ დაბრუნდება. ანუ ლარაველი ხშირად იყენებს ეს რაღაცას, აი მონაცემთა ბაზაზე, ლარაველის მონაცემთა ბაზაზე რომ მივალთ, ხშირად დავწერთ ესეთ კოდს, რომ ცარიელ კლასს ვქმნით. საერთოდ ინტერფერი აწერია და შემდეგ ამ კლასიდან ეს რაღაც პროპერტიებს ვიძახებთ, ანუ ის პროპერტი საერთოდ არ არის აღწერილი და რაღაც მაგალითად username უდრის რაღაცას ვწერთ. ხო? ანუ ეგრო ასე ვთქვათ, მაგან რა დაგამდიოთ მე, ანუ რეალურად ლარაველი ამ მაგიურ მეთოდებს იყენებს, რომ აქ კიდე გვაქვს get-თან ერთად set-იც. არსებობს ეს set ფუნქციაც, რომელიც მაშინ გამოიყენება, როცა არ არსებულ პროპერტის რაღაც მნიშვნელობას აძლევთ. ანუ უბრალოდ კი არ ვიძახებთ, რომ მნიშვნელობა გავიგოთ, არამედ მნიშვნელობას ვანიჭებთ. ხო, ანუ ესეთ რაღაცას, ანუ სათავეთ რომ წარმოიდგინეთ, რომ ეს PDO კლასი არის ცარიელი და ესეთ კოდს წერ მე უცოდ. ანუ რეალურად ეს შეცდომას დააბრუნებ და ის მაგიური მეთოდები რო არ არსებობს. უბრალოდ get-ის გამოყენება ცარიელი. უბრალოდ, ხო, ლარაველის source-ში წერი ესეთ კოდი, რომ ამას გადაეცემა სახელი და მნიშვნელობა, მე მგონი სლადის, თუ აღვწდები. ნახოთ, რა მოდი, main და value. და შეგვიძლია ესეთი რაღაცა გავაკეთოთ, აი მაგალითად this ტოლი სინტაქსი სწორად მახსოვს, აი ესეთი რაღაც შეგვიძლია დავწეროთ main-ი უდრის values და ეს შექმნის დინამიურად დაამატებს პარამეტრს. შეიძლება სინტაქსი არასწორია, არ მახსოვს ზუსტად. ან მე მგონი პირდაპირ ესეც იმუშავებს. ესეთ რაღაცებს იმუშავებს.
დავშალოთ. რაღაცა მოწონს. ვიდეო ან კონსტრუქტორში რაღაცას დიამასაც წავშალოთ. და აი აქ რაღაცაც ვაც შევქნა. სასწია ფუნქცია შევქნა. get username და ვაკეთებ, რომელიც username-ის მნიშვნელობას დაბეჭდეს. და შემდეგ ესე იგი მოვიძახოთ აი პედეო get username. თუმშავა მე. ანუ ნახეთ, ესე იგი ამ კლასის შეგვით username property არ გვაქვს საერთოდ და გვიწერია ფუნქცია, რომელიც this get this usernames დაჭრავს. ანუ username-ი ესეთ ნაირად არ გვყავს დაწერილი. მაგრამ ესე იგი გვიწერია უბრალოდ აქ ვქმნით მაგ ფუნქციას. ვანიჭებთ 1 2 3-ს მნიშვნელობას და შემდეგ ვიძახებთ get usernames. ზა ზოგიერთ ფაი მაგალითი ახლა შეიძლება ამან ისიც იმუშავოს. ხო, შემთხვევაში პირდაპირაც მუშაობს, ანუ მაგიური მეთოდი არ ჭირდება. დიდი სენდობა შეიძლება. ერთ თუ გამოიძახებოდ. ზერნე მერტი 2 3. აა ხო, ანუ ეს სახელი და მნიშვნელობა, ესე იგი ხა ამ ფუნქციიდან იწერება. არ username-ი რო აქ აღწერო, მაგ შემთხვევაში ეს ფუნქცია აღარ გამოიძახება. ну, ამ შემთხვევაში ეს ფუნქცია შეიძლება გამოგვადგეს, როცა არა უბრალოდ მნიშვნელობის მინიჭება გვინდა, არამედ კიდე სხვა რაღაც გაკეთებაც დაუშვათ, როცა ესეთ ცვლად გქმნი, რომელიც არ არსებობს. ვარ არის თქვენ ეს ანუ უბრალოდ მნიშვნელობის მინიჭება ისეც მუშაობს. მაგრამ არი ვარიანტები, როცა გვინდა სხვა რაღაცის გაკეთებაც, როცა ესეთ არარსებულ არა ანუ ტიანს არ აღწერილ მოკლედ პროპერტის ვანიჭებს მნიშვნელობას. კიდე არსებობს, ესე იგი get ისეთი ვთქვით. კიდე არსებობს პრინციპში დანარჩენი ფუნქციები ალბათ არსებობს დაგჭირდება. sleep awake არსებობს, რომელიც სერიალიზაციას როცა აკეთებ ამ ობიექტის, მაგ შემთხვევაში გამოიძახება პრინციპში მომდი არ გვინდა იგენი. ალბათ არ დაგჭირდება არასდროს. ну ხო, call ფუნქცია არსებობს, რომელიც გამოიძახება მაშინ როცა property-ს ვიძახებთ. ანუ არა property-ს, არა method-ს ვიძახებთ. ანუ რაღაც არ არსებულ მეთოდს როცა ვიძახებთ ობიექტიდან, მაგ შემთხვევაში გამოიძახება ესეთი მაგიური მეთოდი. ну ესეთ ამ მაგიურ მეთოდებს როგორც წესი აი ბიბლიოთეკები ხშირად იყენებენ, რა ჩვენ შეიძლება ძალიან ხშირად არ დაგჭირდეს, იმიტომ რომ სინტაქსურად მე ადვილი გამოსაყენებელი იყოს ეს ბიბლიოთეკა, ამ წინას არ დაგჭირდეს რაღაც პროპერტიების აღწერა და უშოთ პირდაპირ ადგილად მნიშვნელობები მიანიჭო, რომ გაუმარტივო საქმე დეველოპერს და უშოთ ეგეთ ვარიანტში უფრო ხშირად გამოიყენება. ჩვენ უბრალოდ ვიცოდეთ, რომ რაღაცა სინტაქსური შეცდომა არ გვიგონოს, როცა Arial Class-თან რაღაცა ესეთი რაღაცის დაწერას მომინდომებთ, რა ხდება მაგ დროს.
ეს მაგიური მეთოდები მოდი წავშალოთ. სკრატოზე აი მოდი ახლა ნახოთ. მოდი ახლა ნახოთ აბსტრაქტული კლასები. არსებობს ესეთი აბსტრაქტული კლასის ცნება. მაგალითად შეგვიძლია გავაკეთოთ ეს რაღაც, ანუ შევქნათ ჩვეულებრივი კლასი. დავაკეთოთ აუშოთ ვიდეო. Abstract. Да, ესე იგი, ერთ ანუ ეს კლასი იდეაში არის ჩვეულებრივი კლასი, ხა, ჩვენ შემთხვევაში, ანუ ჩვეულებრივად შეგვიძლია რაღაც მეთოდები შევქმნათ ამ კლასის შიგნით, როგორც ნებისმიერ სხვა კლასის შემთხვევაში, ჯერჯერობით აბსტრაქტულობის არაფერი ეტყობა ამას, ხო, მაგალითად, რაღაც prepare მეთოდი გქონდეს. და გარდა ამისა შემიძლია შევქნა ეგრეთ წოდებული აბსტრაქტული მეთოდი. ესეი public abstract function და შემდეგ პარამეტრები, რა პარამეტრი გადაიცემა, როგორც სახელი აუშვათ რაღაცა execute ფუნქცია ნაოთ მოდი, რომელსაც ასევე გადაეცემა რაღაცა პარამეტრი, პარამეტრი პარამორი. აბსტრაქტული ფუნქციის შემთხვევაში, როცა ეს ფუნქცია არის აბსტრაქტული, ხო, ესეთი ამ keywords როცა ამატებთ, ხდება მხოლოდ ამ ფუნქციის ესე იგი სახელის და პარამეტრების აღწერა. ან ტანის აღწერა აღარ ხდება. და ესე იგი თუ კლასის შიგნით არის ერთი აბსტრაქტული ფუნქცია, მაინც თვითონ კლასიც უნდა გახდეს აბსტრაქტული. ანუ კლასის წინაც უნდა დავწეროთ ესეთი აბსტრაქტ სიტყვა. ანუ გამოდის, რომ ეს კლასიც არის აბსტრაქტული კლასი. ხო, როდესაც ესე იგი ამ კლასს აექსტენდებს რომელიმე სხვა კლასი, ანუ რომელიმე სხვა კლასი ხდება ამ შვილობილი, ეს ჩვეულებრივი ფუნქციები, რომელიც არა აბსტრაქტული არის, ჩვეულებრივად გადადის ამ შვილობილ კლასში. უბრალოდ შვილობილ კლასი ვალდებულია, რომ შექმნას, მოახდინოს აი ამ ფუნქციების იმპლემენტაცია. ანუ ესე იგი ეს აბსტრაქტული კლასი უბრალოდ ავალდებულებს ნებისმიერ შვილობილ კლასს, რომ შექმნას ესეთი ფუნქციები, ანუ იგივე სახით, ასე ვთქვათ, იგივე სიგნიჩარი უნდა ხონდეს თვითონ ფუნქციას, ანუ უნდა გადაეცემოს ორი პარამეტრი და ხილვადობა უნდა იყოს იგივე, ანუ უფრო ნაკლებად მკაცრი. მაგალითად, თუ არის protected, ხილვადობა შეიძლება იყოს ისე protected ან private ან public. ნაკლებად მკაცრი ხილვადობა უნდა ხონდეს. მაგალითად, ახლა ჩვენ შევქმნათ, მოდი აი ეს სიტყვაზე შევქმნათ class video სიტყვაზე MariaDB, რომელიც იყოს აი ამ, ესე იგი video abstract-ის შვილობილი. ანუ ამ ფუნქციის იმპლემენტაცია რო არ მოვახდინოთ, ესეც ეს დაგვიბრუნებს შეცდომას. აქვე იმაშველა მიგონი. აი, უბრალოდ მარია შეცდომა გამოიტანა, რომ ეს PDO MariaDB შეიცავს ერთ აბსტრაქტულ მეთოდს და ამიტომ ამ კლასის შიგნით უნდა მოხდეს იმის იმპლემენტაცია. ეს prepare ფუნქცია კი გადმოვიდა ჩვეულებრივად, იმიტომ ჩვეულებრივი ფუნქცია იყო.
არა აბსტრაქტული ფუნქციაა. მაგრამ ეს რაღაც აბსტრაქტული არის, ამის შექმნა აუცილებლად უნდა მოხდეს ნებისმიერ შვილობილი კლასის შიგნით. ანუ უნდა შექმნათ აუცილებლად public function execute. მოდი ეს გავუშვათ, მაინც ნახოთ შეცდომა. ანუ იგივეს დაგვიწერს პრინციპში, რასაც იქ გვიწერდა. ო, არ არის ანუ ესეთი აბსტრაქტული კლასის შიგნით არ შექმნით. და ახლა რო შევქმნათ, ესეი ხო, პრინციპი ეს ნაწილი შეგვიძლია პირდაპირ დავაკოპიროთ. ესეთნაირად. და ნუ რა კოდს დავწერთ, მე უკვე თვითონ კლასი არ დამოკიდებული. იგი შეცდომა აღარ გვექნება. ახო, აბსტრაქტი აღარ უნდა აქ. აქ უკვე ჩაოლებრივად თქვენით ფუნქციას როგორც მანამდე ვქნით. აქ რო აბსტრაქტი დავწეროთ, მაშინ რა შემთხვევაში? ამის დავაკოპირებ. ხო, არა, ანუ ეს აბსტრაქტი აღარ უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვეულებრივად აბსტრაქტურ კლასს შექმნა იგივე გააკეთე კლასს. უბრალოდ უნდა კონდეს იგივე ვთქვათ ხელწერა ამ ფუნქციას, რაც აბსტრაქტურ კლასში არის. აქ შეიძლება უბრალოდ დაამატო არასავალდებულო პარამეტრი. სწორად მახსოვს, ხო? ანუ ამ შეიძლება არასავალდებულო პარამეტრი დაამატო შიგნით იმპლემენტაციის დროს. მაგრამ იქ რაც სავალდებული პარამეტრებია, ის იგივე, ნუ სახელებია რა ექნება პარამეტრებს არა, რაღაც მნიშვნელობა, მაგრამ ორი პარამეტრის უნდა იღებდეს მოკლედ ეს ფუნქცია. ნუ ანუ რაღაცნაირად ნაწილობრივად დასრულებული კლასივით არის აბსტრაქტული კლასი, ხო? ანუ რაღაც ფუნქციები, რაც ესეი ამ კლასის შემქმნელმა იცის, რომ ესე იქნება უეჭველი და ყველას ესე დაჭირდება, იმებს იმ ფუნქციებს თვითონ აკეთებს, მაგრამ რაც იცის, რომ ეს ფუნქცია დაჭირდება, მაგრამ როგორ დაჭირდება და რას უმაკეთებს, ესე არის ის ზუსტად. ამიტომ მაგ შემთხვევაში უბრალოდ ამ ხელწერას შექმნის ამ ფუნქციის რა ტიპის ფუნქცია უნდა იყოს და იმპლემენტაციას მე უკვე გამოყენებელს მიანდოს, ანუ გამოყენებელ ვინც გამოიყენებს ამ კლასს, მან უნდა მოახდინოს ამის იმპლემენტაცია. კი. ხო შეიძლება ვთქვიანთ კლასი ამ პერიოდ კლასში ძერავს და ყველა კლასში შეგვიძლია აბსტრაქტული სტანშურება რა არის. ნუ ისევ და ისევ მიდიხარ აი ამ ორგანიზებამდე რა, ანუ ცოტათი რომ ამ კლასს სხვა ადამიანი ქნის და სხვა ადამიანი იყენებს. ანუ ვინც დაუშვათ ამ არქიტექტურას აკეთებს ამ კოდის იმ ანუ უეჭველი იცის როგორ მუშაობს ეს prepare ფუნქცია, ვინც PDO კლასის წერა დაიწყო თავით. ო ამიტომ ადგება და ამ კოდს დაწერს თვითონ რა საბოლოო ჯამში როგორც უნდა იყოს, მაგრამ შეიძლება იყოს ისეთი ფუნქციონალი რაღაც ნაწილი, რომ იცოდე რომ ეს უეჭველი ექნება, მაგრამ როგორ ანუ იმის მიხედვით დავუშვათ რომ მე მონაცემთ აბაზას დავუკავშირდები ან სხვა პარამეტრები რა მნიშვნელობას მიიღებს, მაგის მიხედვით საერთოდ სხვადასხვა რაღაცებს შეიძლება აკეთებდეს ეს ფუნქცია რა. ამიტომ იცის რომ უეჭველი ჭირდება ეს ფუნქცია, მაგრამ რას უნდა აკეთებდეს ის არ იცის ამ კლასის შექმნელმა რა. ამიტომ და გააკეთებს ეს რაღაცას, რომ სიტყვაზე ამ ფუნქციის არ შექმნა არ შეიძლება, ესე დატო ანუ ეგეთი ფუნქციონალი არის, ეს execute ფუნქცია უეჭველი უნდა ქონდეს რაღაცას, მაგრამ რას უნდა აკეთებდეს, ეგ უკვე მეორე კლასის ამის შვილობილი კლასის შექმნელი საქმეა. ხო, მეორე საზღვარი, მაგრამ რო უნდა ქონდეს ეგ უეჭველია, იმიტომ რომ სხვანაირად კოდი ვერ იმუშავებს. ეგეთი ვარიანტი შეიძლება არსებობდეს. აბსტრაქტული კლასიდან ობიექტს ვერ შექმნა. აბსტრაქტული კლასიდან შეიძლება მხოლოდ შექმნა შვილობილი. ხო. New რაღაცა PDO abstracts ვერ დაწერ. ანუ რაღაც ნახევრად დასრულებული კლასი არის რა. გარდა ამისა არის კიდე გვაქვს კიდე ინტერფეისი რომელიც ნუ პრინციპში რაღაცით გავს აბსტრაქტულ კლასს, ცოტა თავიდან ერევათ ხოლმე რომელი რა შემთხვევაში ჭირდება, ანუ რატო არსებობს ორი წაწოლე. ინტერფეისის შემთხვევაში ინტერფეისის შექმნა ხდება ისნაირად ინტერფეის და შემდეგ ინტერფეისის სახელი ვთქვათ PDO ინტერფეის.
ინტერფეისი შიგნით ხდება მხოლოდ ფუნქციის აი ამ ტანის შექმნა. მაგალითად შემიძლია დავწეროთ რაღაც public function execute და ეს პარამეტრები. რა თქმა უნდა, ესეთი ბევრი შემიძლია გქონდეს, რაღაც query. სიტყვაზე იარი კონდეს და დაას შემდეგ ამის შემდეგ ესე იგი როცა ესე იგი კლასი გვინდა შევქნათ ამ ინტერფეისის მიხედვით ანუ ეს აბსოლუტურად მემკვიდრეობითობა აღარ გვჭირდება იმიტომ რომ აქ მზა extend keywords ვერ გამოვიყენებთ იმიტომ რომ აქ მზა ფუნქციონალი არაფერი არ აქვს არაფერი ვერ გამოამშოველი კლასიდან უბრალოდ წერთ ეს რაღაცას რომ ეს კლასი ასე იგი უნდა შეიქმნას აი ამ ინტერფეისის მიხედვით. უბრალოდ ჩონჩხი არის განსაზღვრული კლასისთვის და როცა გვინდა რომ ესე იგი აი ეს კლასი დავუშვათ ეს PDO MariaDB. ესე იგი ეს შეიძლება შვილობილი კლასიც იყოს. ჩვეულებრივად აი extended ეს დავუშვათ აი MyPDOs. და ამავდროულად ახდენდეს ინტერფეისის იმპლემენტაციას. ანუ ეს რაც შეიძლება დავწეროთ პლუს ამას implements my SPDO interface. ხო, აქ ვეტყვით რომ განსხვავებით ამ extended-ისგან, implement-ის შემთხვევაში შეგვიძლია ბევრი ინტერფეისი აიმპლემენტებდეს, მაგალითად, PDO interface 1, PDO interface 2 და ასე შემდეგ. აქაც როგორც აბსტრაქტული კლასის შემთხვევაში, აი ამ კლასს აქ ვალდებულება რომ ყველა ეს მეთოდი შექმნას. ეს რო გავაკეთოთ. იგი ამას დავაცავი. დავაცავი, ეს დავაცავი იყოს მეძო. ესეთქო უნდა. და აქ შევქნათ ეს ობიექტი. ხო, ნუ ექსელს რომ დაგვიწერე, რომ სამი მეთოდი გვაქვს აბსტრაქტული, რომელიც არის დაიმპლემენტირებული აი ამ PDO MariaDB-ში შეინთ. ხო, და უბრალოდ უნდა აუდგეთ და ესეთი ფუნქციები შევქმნათ აი ამ ესე იგი იმ კლასის შეგვით, რომელიც აიმპლემენტირებს ახლეს ამ ინტერფეისის იმპლემენტაციას. ანუ ესე იგი აბსტრაქტული კლასისგან განსხვავებით, რომელიც ნაწილობრივ დასრულებული კლასი იყო, ხო? ჩვეულებრივი ფუნქციებიც ჰქონდა და პლუს ესეთ ფუნქციებიც ჰქონდა, რომელიც მხოლოდ ჩონჩხი იყო. აქ ინტერფეისის შემთხვევაში არის მხოლოდ ჩონჩხი. ანუ არაფერი მზა ფუნქციონალი ამ ინტერფეისს არ აქვს, უბრალოდ აღწერილი არის ის ფუნქციები, რომლის დაიმპლემენტაცია უნდა მოხდეს, დაიმპლემენტირება უნდა მოხდეს, ესე იგი იმ კლასში, რომელიც ამ ინტერფეისს აიმპლემენტირებს, ასე ვთქვით. და შეიძლება, ესე იგი, ბევრი ინტერფეისის იმპლემენტაცია მოხდეს კლასში შეგნით და ყველა ესე იგი ის ფუნქცია, რაც ამ შეინთ არის, სხვადასხვა ინტერფეისებში არის აღწერილი, ყველას შექმნა უნდა მოხდეს ამ კლასის შიგნით. ამასაც დაახლოებით იგივე გამოყენება აქვს, რაც აბსტრაქტულ კლასს, ანუ გაძლევს კლასის სტრუქტურას. მაგალითად, Laravel-ის შემთხვევაში ხშირად დაგვჭირდება ესეთი რაღაცების გამოყენება, აი თუნდაც მონაცემთა ბაზის ვარიანტი რო აიღოთ, როცა ესეთ სხვისთვის გამოსაყენებელ კლასს ხნი, რომელიც მე სხვა უნდა გამოიყენოს, ზოგადად ხშირად კაი აზრი არის, რომ შექმნა ინტერფეისი ჯერ, ხო? შემდეგ შენივე ეს კლასი ამ ინტერფეისის მიხედვით გააკეთო. და თუ შემდეგ დავუშვათ სხვა ვინც ამ კლასს იყენებს, შემდეგ მოუნდება რომ ადგეს და სხვა კლასი გამოიყენოს.
რომელიც იგივე ფუნქციას, იგივე რაღაცას გააკეთებს, მაგრამ სხვა კოდი ეწერება. ადგება, ანუ დავუშვათ ეს კლასი რო გახდეს იმავე ინტერფეისის და მაიმპლემენტირებელი, ასე ვთქვათ, რომელიც ეს თავიდან პირველი კლასი აკეთებდა იმპლემენტაციას. ეგ გაძლევს იმის გარანტიას, რომ დავუშვათ ფუნქციის სახელების მინიმუმ ფუნქციის სახელებში და გადასაცემ პარამეტრებში განსხვავებები არ გექნება. ანუ იგივე სტრუქტურის კლასი გექნება, უბრალოდ შიგნით სხვა კოდი ეწერება. ანუ სტრუქტურებს შორის, ორ კლას შორის, ასე ვთქვათ, სტრუქტურებში განსხვავება არ იქნება. მაგის გარანტიას გაძლევს და როცა დიდი არის კლასის ზომა და ბევრ რაღაცას აკეთებს და ბევრ ადგილას გამოიყენება ამ კლასის მეთოდები, ეგეც ძალიან ძალიან ბევრ რაღაცას ნიშნავს. ანუ სად იწერი ამ კლასის მეთოდი და სად დაგჭირდება მაგის გარანტია, კაცმა არ იცის. ამიტომ გარანტია გაქვს, რომ ორი კლასი ზუსტად ერთნაირად ერთნაირი სტრუქტურის იქნება, ერთეგივე მეთოდები იქნება, ერთეგივე პარამეტრების გადაცემა მოხდება და ხილვადობაც იგივე იქნება. ანუ ცვლი მხოლოდ ამ ფუნქციების ლოგიკას რა და არა სტრუქტურას. ანუ თვითონ ლარაველი ბევრ რაღაცაზე იძლევა მაგის საშუალებას, ხო? ანუ თავის მზა ფუნქციონალს გაძლევს, დაუშვათ რაღაც template engine-ი აქვს, რაღაც თავგადასავლებთან მუშაობა აქვს, თუნდაც იგი ლოგირების კლასები აქვს და ეგეთი რაღაცა რა. მაგრამ შენ თუ იმის კლასი არ მოგწონს და შენ იგი უნდა გააკეთო. უბრალოდ ეს გაძლევს ინტერფეისს და ეს ინტერფეისი მე გავალდებულებს, რომ იგივე მეთოდები შექმნა შენს, რაც იმ თავდაპირველ კლასში იყო შექმნილი. მაგრამ შენ როგორც გინდა ისე. ხო? რომ არსებული კოდი არ აირიოს და დავუშვათ იმ კლას მე შეიძლება თვითონ ლარაველის სხვა კლასები იყენებდეს. და ის იმ კლასებისთვის სავალდებულო იყოს, რომ სახელები იგივე ექვას რა მეთოდებს. შენ რახან ამ ინტერფეისის იმპლემენტაციას ახდენ, ესე იგი ეგ პრობლემა ავტომატურად მოგვარებული აქვს სხვა სახელს ვერ დაარქვა მეთოდს. მოკლედ ცოტა შეიძლება ჩაიხლართ ახლა, მაგრამ პრინციპში მარტივი რაღაცაა საკმაოდ რა არის თუ პოლიმორფიზმი ერთიან დადებით შეიძლება აიხსნას. Ну, ზოგადად OOP-თან ეს ხშირად იყენებენ ხოლმე ტერმინებს პოლიმორფიზმი და ენკაფსულაცია. პოლიმორფიზმი ნიშნავს ესეთ რაღაცას, რომ ну, ენკაფსულაცია დავიწყებთ, იმიტომ რომ ფაქტორი წარწნელი გვაქვს. ენკაფსულაცია ნიშნავს ანუ ესე იგი, აი თითოეული კლასი შეიძლება იყოს რაღაც ერთი პატარა მოდული, რაღაც ერთი ფუნქციონალი და შენ გასაზღვრავ ამ კლასის შიგნით რა იყოს ხილვადი და რა იყოს არახილვადი. ანუ აი ეს public, private და protected, ხო, keyword-ები გაძლევს ამ ენკაფსულაციის საშუალებას, რომ რა ნაწილსაც გინდა იმას გასაჯაროვებ ამ კლასიდან. ხო, ანუ მაგას ნიშნავს ენკაფსულაცია რა, კონკრეტულად იმ მეთოდებს გახდი საჯაროს და იმ ფუნქციებს, რაც შენ გინდა რომ იყოს საჯარო. პოლიმორფიზმი ნიშნავს ანუ სიტყვასიტყვით რომ გავთარგმნი მრავალფორმიანობას, ხო, პრინციპში იგივე არის ჩვენ შემთხვევაშიც, ანუ ესეთი რაღაცა შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რომ ანუ ზუსტად ესე იგი ჩვენ არ გვაინტერესებს, აი ერთი კლასიდან შეგვიძლია შევქმნათ ძალიან ბევრი ობიექტი, ხო? ბავშვოთ, ედო 1 ბეორი პედეო 3, რომელიც არის ყველა ერთი და იგივე კლასის ობიექტი. ანუ ეს ნიშნავს უკვე პოლიმორფიზმის მაგალითია, იმიტომ რომ ერთი და იგივე კლასიდან შევქმნი რამდენიმე სხვადასხვა ობიექტი და მე არ მაინტერესებს ეს ობიექტი კონკრეტულად რომელი არის, ანუ ცვლაც რა ქვია. ხო? ანუ თუ ვიცი რომ ეს არის აი ამ კლასის ობიექტი, ესე იგი ეს ნიშნავს რომ მე შემიძლია ამ ცვლადიდან გამოვიძახო ის მეთოდები, რომელიც ამ კლასის შიგნით არის აღწერილი. ან კონკრეტულად სლაიდის სახელი არ მაინტერესებს, თუ ვიცი რომ იმ კლასის ობიექტი არის, ესე იგი ზუსტად ის სტრუქტურა აქვს, რაც ამ კლასის შიგნით არის აღწერილი. ანუ ესე იგი ნიშნავს, რომ ერთი და იგივე კლასმა, ხო, შეიძლება ობიექტის სახით ბევრი სხვადასხვა ფორმა მიიღოს. მრავალფორმიანობა მაგას ნიშნავს რა. მეთოდის ოვერლოადინგი? Type of which use some
Overloading-ი არის ეს რაც აი შვილობილი კლასი რო იგივე მეთოდს ქნის, რაც მშობელს აქვს, მაგას რაღაც ეძახიან overloading-ს რა. Overloading, ხო, ეგარ. მეთოდის overloading-ი ეგარ. Ну, ეს ხა ცარიელი კლასი, ამიტომ აი ესეთი ვარიანტი შეიძლება აქ რაღაცა სვადი იყოს. О, რაღაცა name, მაგალითად. და თითოეული ამ ობიექტისთვის ამ name-ს სხვადასხვა მნიშვნელობა ქონდეს, მაგალითად, ხო, my რაღაცა PDO name იყოს რაღაცა ერთიანი. აი, და უფრო კაი მაგალითს განახეთ ახლა პოლიმორფიზმის ვარიანტში. შეიძლება აქ მოქონდეს რაღაცა ფუნქცია, რაღაც print name ფუნქცია. რომელსაც გადაეცემა, ესე იგი, აი ამ კლასის ობიექტი, ან გადაეცემა რაღაც პარამეტრი, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს კლასის აი ამ PDL კლასის ობიექტი. ეს შემიძლია შემდეგნაირად დავაწეს, რომ შეგვიძლია რომ დავწეროთ წინ უბრალოდ კლასის სახელი და გამოვტო ადგილი. ანუ ეს ნიშნავს, რომ ამ პარამეტრის ტიპი უნდა იყოს ეს, ანუ ამ კლასის ობიექტი უნდა იყოს. არა, ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ეს შემდეგ ამ ფუნქციას რო გამოვიძახებთ, ოდეს მე პარამეტრს, რასაც გადავაწვდით, უნდა იყოს ამ კლასის ობიექტი. ხო, აი აქედან ერთ-ერთი ცვლადი შემიძლია გადავაწვდოთ. მე ხა საერთოდ არ მაინტერესებს ამ ფუნქციის შიგნით რომელ ცვლას გადმომაწვდიან. რახან ეს შეზღუდო მაგ დაწესებული, რომ ეს ცვლადი უნდა იყოს ამ კლასის შვილობილი, შემიძლია პირდაპირ დავწერო ესეთი რაღაცა, ნუ უეჭველი ვიცი რომ name property ექნება. ხო და მეორე გამოძახების დროს აუშვათ PDO 1-ს გადააწვდით, PDO 2-ს, PDO 3-ს, მაგას მნიშვნელობა არ აქვს. ანუ ერთი და იგივე რაღაცა სამი უბრალოდ სხვადასხვა ფორმა აქვს. ხო, ანუ აი ეს არის ნუ ერთ-ერთი მაგალითი პოლიმორფიზმის რა. ერთი და იგივე რაღაცა ეს პარამი, უბრალოდ სხვადასხვა ფორმა აქვს სამი შემთხვევაში. ну амис гаражეც იმუშავებდა ეს კოდი რა. არა, ეს ცოტა ცუდი მაგალითი იქნება, იმიტომ რომ პარამეტრი რას გადმოგაწვდიან, რაც მარიც შეიძლება ჩვეულებრივი ცვლადი გადმოგაწოდოს, შეიძლება სხვა რაღაც. ამიტომ შეგვიძლია დასუსტესებ და ედიტორისთვისაც, ანუ ინტელიგენციისთვის უფრო უკეთესი იქნება, რომ კოდის წერას რო დაიწყებ და პარამ და ესეთი პარამთა წერა ეს რაღაცას გამოიძახებ, თვითონ შემოგთავაზებს ეს ატოქსავებს, არ ვიცი, მაგრამ ნორმალური ედიტორი შემოგთავაზებს იმ პროპერტიებს, რაც შეგინდა გახცე. არა, ესეც გთავაზობს, უბრალოდ რაც extension-ი გინდა, მე მგონი, ცუდი ედიტორი არის. ну, პირდაპირ name-ი დაწერო, მაგის თვითონ გეხმარება და პლუს, ну, просто რადაც მუშაობს, მოდი რა. ხო, ხო, ანუ იდეაში ეს სავარაუდოდ მაინც runtime-ზე მოხდება, ეს შეცნობა, ან კომპილაცია არ ხდება PHP-ს, ხო, სხვა ენებში მაგალითად. აქ რო ეს ფუნქცია რო ესე გამოიძახო, ეს კოდი გაეშვა, მაგრამ გაშვების მერე დაგიბრუნებ შეცდომას, ახლა ეს ერთიანი არ არის აქ სუბიექტი, ხო? მაგრამ ნუ ედიტორებმა შეიძლება სეივის დროს გითხრას მაინც და სეივების დროს რო არასწორად გადასცენ პარამეტრს. მაგრამ ამას რო გამოიძახებ შემდეგ დაგიბრუნებ გამოძახილი მომხმარებელი მაინც ახლავს ამ შეცდომას რა. Strings, ესე იგი ეს ფუნქცია ითხოვს instance of i am MariaDB, ხო, MariaDB-ის ობიექტი ჭირდება, მაგრამ მივეცით string. ანუ ხო, ეს შეიძლება იყოს თვითონ Maria PDO MariaDB, ან PDO MariaDB შვილობილი. აი აქ რო მაგ შემთხვევაშიც შეცდომა არ მოხდება. აი აქ რო რაღაც სხვა კლასი შექმნა. რაცა მარია DB ერთი მაგალითად და ის გადავცე. აი ეს მესამე იყოს მაგალითად ამის ობიექტი და გადავცეთ. შემდეგ ეს სამივე ტოგუცერი. აი ეს ტრაცაიქი ხო ხო
რაღაც პარამეტრი დამიმიცი ის მოცა ხო შეიძლება მართალი ხარ ხო მაინც იმუშავებს იმიტომ რომ იგულისხმება რომ ესე იგი აქედან თუ რაღაც პროფერტის ვიძახებთ შვილობილი რახან არის ის პროფერტი რაღაცას ექნება რა და რომელსაც შეცდომა არ მოხდება კაი კიდე რა მეკითხები ხო არ გაქვს ძირითადი პრინციპში ნახევარზე მეტი გავიარეთ უკვე. პატარა რაღაცები დაგვჭა. ხო, პრინციპში ნახევარზე ბევრად მეტი მე მგონი გავიარეთ. შემდეგ ლექციაში უნდა მოვხვდეთ ეს მთლიანად და მე უკვე გადავწყვეტ, გადავალთ რაღაცები რამე. აი მე მგონი ერთი გამოჩი რომ მე შემდეგ ლექციაზე ჩავამატოთ აი ამას გამოვთავაშოთ კითხვები თუ არ გაქვთ ზია დავამატოთ